საღამოშვიდობის ეთერშია ბურთი და მოედანი ყოველ პარასკევს ამ სტუდიაში ხვდებით ერთმანეთს იმისათვის რომ ვისაუბროთ სპორტზე, ძირითადად ფეხბურთზე, გავცვალოთ აზრები, ვიკამათოთ თუ საჭიროა და ზოგ რაღაცებში დავეთანხმოთ ერთმანეთს. ბიძინა ბარათაშვილი, ლევან სალოქვაძე და ლაშა სილაგავა ვარ თქვენთან ერთად წამყვანები და ყავს სტუმრები, როგორც ყოველთვის, ამირან ჭაბუკიანი არის დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში, არაპირველად, რამდენჯერმე არის ნამყოფი, დიდი მადლობა ამირან და მიშა აბაიშვილი ჩვენი კოლეგაც აქ არის და ისიც არაერთხელ ყოფილა და გაგვიცვლია აზრები. ისეთი ცოტა მშვიდი კვირაა, ვთქვათ, არც ლიგა იყო, არც სანაკრებო მატჩები, მაგრამ ჩვენ რა დაგვამშვიდებს, იმიტომ რომ ნაკრების თემა მაინც გვადარდებს, ყოველთვის არის ჩვენი პირველი საფიქრალი, სანამ ჩვენ სხვა თემებსაც შევეხებით, გვექნება უცხოეთში ქართველების წარმატებები, გვექნება, რა თქმა უნდა, ელ კლასიკო, რომელსაც გვერდს ვერ აუვლით და სხვადასხვა საფეხბურთო საკითხებზეც ვისაუბრებთ. მე ვიცი რომ დღეს ჩვენ ახალ რუბრიკასაც დავიწყებთ, გვექნება ხოლმე ყოველ გადაცემაში თავიდან ფორვარდის გახსენება, იმიტომ რომ ფეხბურთი გოლებით გვიყვარს და გოლები ფორვარდებს გაქონდათ. ამიტომ თითო ფორვარდს ლეგენდარულს, გენიალურს, რა ვიცი, განუმეორებელს გავიხსენებთ ხოლმე გადაცემებში და დღეს იუბილარი ვიც არის, იმით დავიწყებთ და დღეს არის ვამბასტენის დაბადების დღე და მე მგონი იმსახურებს ეს კაცი იმას, რომ ფორვარდების გახსენება რომც არ იმსახურებს და სად დაგვაცლია ხო? რა ვიცი, არც ეგ არის, რა ვქნათ, საბედნიეროდ ჩვენს საგულშემატკივრო ნაკრებში უფრო მეტი კარგი ფორვარდი იყო ვიდრე თქვენში, მაგრამ 10 ნომრები თქვენ უფრო კარგი ყავდათ, ასე რომ ბარი-ბარში ვართ. კარგი, ეს ყველაფერი მოვიფიქრეთ ჩვენ ახლა რამდენიმე გადაცემაში ჩვენ სტუმრებს მიმართავ, ალბათ იცით რომ გამოვთქვით ჩვენი მოსაზრება იმ სტუმრებმაც, რომლებიც აქ იყვნენ. გარდა ამისა, სხვადასხვა გამოცემებმა და ეგრეთ წოდებულმა პოდკასტებმა ხან ჩვენ, ხან ვიღაც ხვებსაც კითხეს მოსაზრებები და მე ვხვდები ხოლმე ამ კომენტარებს და აი ბიძინა ვნახე იმ დღეს იყო ჩემი რაღაცები იყო და არის კომენტარები და ზოგი არის ჯანსაღი რომ აი გეთახვები არ გეთახვები მართალია არ არის მართალი, მაგრამ ზოგი არის რაღაც ისტერიკის ფორმებში გადასული რომ აი როგორ შეიძლება ამის თქმა ეს ისა თქვენ ფედერაციაში წილში ხარ და რაღაც სულელეებში გადადიან ზოგი უკვე და ვერაფერს ვერ ხვდები ჩვენ და აი რა ვიცი ერთი ორგანიზაცია ვართ წილში ვართ რაღაცა ვერ ხვდები რანაირად შეიძლება აი ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანი დამოუკიდებელი სატელევიზიო გადაცემის და ფედერაციის ან თანამოწილეობას ან რაღაც მსგავს ინტერესს ფლობდეს. გარდა ამისა ხედავდეს, გარდა ამისა იყო რაღაცა ჩვენ გადაცემაში კომენტარები ქონდა, როცა კლუბები გავარდნენ და იქ ესეთი ფრაზა ვთქვით, რომ ამ შემთხვევაში ეხლა რომ ამ უცხოურ იმაზე ევროთასებზე ცუდად გამოვიდნენ კლუბები, ამ შემთხვევაში ფედერაციას არ ვეხებით. თორე იქ გაგებული იქნა რომ ხო აბარა თქვენ ხო წილში ხართ. მომიტანეთ ერთი გადაცემის, ერთი გამოცემის ან ვინმე ჟურნალისტის იმაზე მეტი კრიტიკული განცხადება. ხო არის YouTube-ი, ჩაწერეთ ჩვენი სახელები გვარებით გადაცემები და მე შეადარეთ სხვა ჟურნალისტის, სხვა გადაცემის და სხვა რავის ტელევიზიის მიერ გამოთქმულ კრიტიკულ მოსაზრებებს ბოლო 30 წლის განმავლობაში. და მე გითხარით ან მოგვიყვანეთ ის ადამიანები ჩვენზე მეტად ხშირად თქვა რაღაცა და ხმას არ ამოვიღებთ უწავა ამ სტუდიიდან თუ გიდათ, მაგრამ არ არის ასეთი რამე. როცა საჭიროა იმასაც ვიტყვით, ამასაც ვიტყვით და იმაზე ისტერიკები რომ ჟურნალისტმა შეიძლება თქვას რომ ესა თუ ის წვნელი ისე გაეთრიოს აქედან კი არა, მადლობები და გმირის სტატუსით გაუშვათ, იმიტომ რომ ამოწურა თავის დრო და ფეხბურთელები უკვე გადაიზარდნენ, არ შეიძლება ასეთი რაღაც როგორ ხვდებოდი რაზეა საუბარი და იყოს ყველა ისტერიკები. მე ამისთვისაც ვზად ვარ, კამათისთვისაც და ყოველთვის იმიტომ მიხარია სპორტი და ფეხბურთი და მასზე კამათი, რომ განსხვავებული აზრები უნდა იყოს და თქვენს მიეჩვიეთ, რომ ჯერ ერთი ეს ჩვენი საავტორო გადაცემაა და გვაქვს უფლება ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ და მეორეს ერთი რატომღაც ჩვენ გვეკითხებიან ის სხვა გამოცემები ჩვენას და იქ რომ მივდივართ ვაფიქსირებთ ჩვენით კი არ მივდივართ იქ და თქვენც როცა შეგეკითხებიან ვიც არ გვეთანხმებით თქვენ შეგვიძლია თქვენი აზრი დავაფიქსიროთ. ახლა კი ამ გადაცემაში ჩვენი სტუმრები და ჩვენ კვლავ ჩვენ აზრს დავაფიქსირებთ და ვისაც მე და ბიძინა მიუხედავად იმისა ამირანმა იცის და მიშამასო დიდი ხანია
30 წელზე მეტი თანამშრომლობთ ერთად გვერდიგვერდ მოვდივართ 95% საკითხებში ჩვენი აზრები ერთმანეთს არ ემთხვევა არც სპორტში და არც სხვა რაღაცებში მაგრამ არც დაგვიხოცი ერთმანეთი და დღემდღე ერთად ხედავთ და ლაპარაკობთ და ვარჩევ და ამიტომ სულ ვიძახებ ცხოვრება იმით არის საინტერესო რომ ჩვენი აზრები ერთმანეთს არ ემთხვევა და ვყამათობთ აბა რომ ემთხვეოდეს ყველაფერში მოგვესდებოდა 10 წელიწადში ერთმანეთი და ეს წვილიც არ შედგებოდა მოდი ახლა ჩვენ სტუმართა წყვილს მივმართოთ და ამირან აი მაინც ხო იცი ელ კლასიკოს ჩატარდება მსოფლიო ჩემპიონატიც ყველაფერი მაგრამ პირველი ფიქრი მაინც ნაკრებისკენ გვაქვს და იყო წარმატება, იყო ეიფორია, შეიძლება გადავაფასეთ რაღაცეები, მაგრამ ის წარმატება და გამართლებაც დამსახურებულია ხოლმე, შემთხვევით არაფერი არ ხდება. ამიტომ ნურც იმას დავაკნინებთ ვფიქრობ და ნურც ეხლა გადავაფასებთ რაღაც შესაძლებლობებს და აი ეს მოკლე პერიოდი, აი ევროპის ჩემპიონატის შემდგომი საქართველოს ნაკრები რასთან გვაქვს საქმე და რას უნდა ველოდოთ და რა არის საჭირო იმისათვის რომ ისევ გავიხაროთ. მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმები ამ გადაცემის, კარგი გადაცემის ერთგულ აყურებელს და რასაკვირველია სწორი თქვით ლევან თქვენ რომ რამდენი ადამიანიც არის, რამდენი გულშემატკივარიც არის, იმდენი მოსაზრებაა. ყველა ადამიანის მოსაზრება ემსახურება ალბათ იმას, რომ ქართული ფეხბურთი გახდეს უფრო კარგი ვიდრე არის. ძალიან გვინდა ყველას დიდი წარმატებები. ძალიან გვინდა რომ გავიხაროთ ისე როგორც ბიძინა ყვებოდა რომ ევროპის ჩემპიონატს რომ დავესწარი, ისეთი გახარებული ვიყავ რომ შეადარა რაღაც საოცარ მოვლენებს. მე ლამის შვილის გაჩენა შეადარე ის ბედნიერება რაც იქ შენ განიცადე და სულ ყველანი ჩვენ ძალიან ბედნიერები ვიყავით. ეს იყო უდიდესი წარმატება და გარღვევა ქართული ფეხბურთის, რაშიც ღვაწლი ბევრ ადამიანს მიუღწევს. მწვრთნელიდან დაწყებული თვითონ ფეხბურთელებით დამთავრებული. ზუსტად ამ შედეგმა აწია თამასა ყველასთვის, მათ შორის ფეხბურთელებისთვისაც და ჩემი აზრით, მაინც ჩვენი მოთხოვნები აი ამ ნაკლების მიმართ მაინც უფრო გადამეტებული იყო, როგორც თქვენ ახსენეთ. მე უერთდები ამ მოსაზრებას, რომ ჩვენ მეც ვითხოვთ ამ გუნდისგან, იმიტომ რომ მისი შესაძლებლობები ჩემი აზრით მაინც შეზღუდულია. ბევრი სისტემური ნაკლი აქვს ამ ნაკრებს, მიუხედავად იმისა, რომ ყავს ისეთი ვარსკვლავები, თქვათ როგორიც არის ხვიჩა კვარაცხელია, მეკარე ჩვენი მამარდაშვილი, იქ ჩაკვეტაძე კარგი ფეხბურთელია ძალიან, ყავს კარგი ფეხბურთელები, მაგრამ როგორც ჩანს, მათი შესაძლებლობები მაინც შეზღუდულია იმისთვის, რომ ამ ნაკრებმა ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიოს. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. რაც შეეხება ევროპის ჩემპიონატს, ჩვენ ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ჩვენ მოვხვდით ძალიან რთულ ჯგუფში. ეს თავიდანვე ითქვა კიდევაც, არც ერთი ჩვენზე გაცილებით სუსტი ნაკრები ამ ჯგუფში არ მოხვედრილა. ეს ბულგარეთს აქვს ახლა ჩავარდნათ, რომ ბულგარეთის ნაკრები არავისთვის არასოდეს საჩუქარი არ ყოფილა. თუ გახსოვთ და მესამე ადგილისთვის ნათამაშები აქვს კიდევ სოფლიო ჩემპიონატზე და ნუ ახლა აქ რაღაც კრიზისი ბულგარულ ფეხბურთს და ჩამოწერა ყველამ, თორე დანარჩენი ახლა ნუ ესპანეთზე ლაპარაკი არ არის საერთოდ. თურქეთის ნაკრები ობიექტურად ჩვენზე კარგი გუნდია. რაც შეეხება ახლა ამ ორ თამაშს საიდანაც გულის სიღრმეში თითოეული ჩვენთაგან ელოდა რომ აი ქულას მაინც წამოვიღებთ ან იქნება აი თურქეთში გავისროლოთ და მოვიგოთ და შესაძლებლობები გვაქვს თბილისში 0-3 ამოვატრიალეთ კინაღამ და მართლა იყო ეს გამოჩნდა ყველაფერი გამოჩნდა რომ ჩვენ ჯერჯერობით იმ შედეგისთვის მზად არ ვართ რასაც ქვია ესეთი ჯგუფიდან გასვლა თუმცა მე სულ არ ვთვლი რომ ეს შეუძლებელია არ არის შეუძლებელი მაგრამ ნუ თურქეთის ნაკრები ესპანეთზე რო აღარ ვილაპარაკოთ, ყველა კომპონენტში დაცვიდან დაწყებული და თავდასხმით დამთავრებული ჩვენზე კარგი ფეხბურთელებით არის დაკომპლექტებული. გამოჩნდა ეს თვალნათლივ, ყურები არ უნდა ჩამოვყაროთ, რასაკვირველია, გაავაგრძელოთ მუშაობა. არის შესაძლებლობები კარგი და ახალგაზრდა თაობა, ახალგაზრდული ნაკრებებშიც არიან ფეხბურთელები. საზღვარგარეთ თამაშობს რამდენიმე ძალიან საინტერესო ფეხბურთელი, რომელიც ნაკრებში ვერ ხვდება. და მე მგონია რომ იმედიანად უნდა ვიყოთ მომავალს იმედით შევხედოთ ვიშრომოთ ვიმუშაოთ შედეგს მივაღწევთ ახლა თუ კი ბალტიისპირეთის გუნდები ლატვია გავიდა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე და კიდე მაგაზე სუსტი გუნდებიც გამძვრალან ჩვენ უნდა ვიმუშაოთ მოკლედ იმის თქმა მინდა ყველაფერს ნუ დავაბრალებთ ახლა ნურც მწვრთნელს ალბათ ნურც ფეხბურთელს ამ ფეხბურთელებით ახლა ევროპის ჩემპიონატზე ამ კაცმა მაქსიმუმი გააკეთა უცოდველი არ არის და უშეცდომო არ არის რასაკვირველია
მაგრამ ძნელია ესეთი კონტინგენტით. მიუხედავად იმისა, რომ საშუალო ფეხბურთელები რომ გაასაშუალო, ჩემი აზრით, ჩვენ გვყავს ფეხბურთელები საშუალო დონის, მაგრამ ძლიერ გუნდებთან თამაში გვიჭირს ძალიან. გვიჭირს და ამას რეალურად შევხედოთ და ვეცადოთ რომ გავაუმჯობესოთ ჩვენი ხარისხი თამაშის და წინ ვიყუროთ და ვიცი ხელები დავიკაპიცოთ და ყველამ ჟურნალისტებმა, სპეციალისტებმა, მწვრთნელებმა, ფეხბურთელებმა გავალთ ჩვენ წარმატებებს მივახცევთ. მე ესე მგონია. იცი რა, მეც აბსოლუტურად უნდა დაგეთანხმო იმაში, რომ ეხა იგივე თურქი ნუ კი ესპანეთზე აღარ ვლაპარაკობთ. ესპანეთი განიხილება როგორც მსოფლიოს მოახლოებული ჩემპიონატის უმთავრესი ფავორიტი. შესაბამისად, ეხა მასთან გავიგე, მე უბრალოდ იმაზე ვლაპარაკობდი და იმის პრეტენზია მქონდა, რომ როცა მესამე თუ მეოთხე შემადგენლები თამაშობს გუნდი, არ უნდა ილაპარაკოთ იმაზე, რომ იცი რა, ამას ეხა ესპანელს ვისაც კი დაინახავ, ყველა ესპანელი არის შენზე აზრიერი. იმიტომ რომ იმ ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც შენ ახსენე, ჩვენ პირველი ტაიმი ყოველ შემთხვევაში ვეომეთ ესპანეთის საუკეთესო 11 ოს, ხო? რომლიდანაც ამ გუნდში ვისთანაც ახლა უშანსოდ მოედნის იქით მხარეს ვერ გადავედით, არ იყო ნახევარიც მარტო პედრი იყო მგონი. ხო, შესაბამისად ამაზეა ლაპარაკი და უსუსურობაზე ვთქვათ, რომელიც გამოვლინდა იმ მატჩში. რაც შეეხება თურქეთს, მე აბსოლუტურად ვიზიარებ შენ საზრებას, ჩვენ უყურებთ აგერ ევრო თასებს, ხო, გადავცემთ კიდევაც და ყველა გუნდში და ყველა ჩემპიონატში მოწინავე როლებზე არიან თურქი ფეხბურთელები და რას თავარი ხა ჩვენ არ უნდა გავიწეროთ ბულგარეთზე რომ ვლაპარაკობთ რომ ბულგარეთს მესამე ადგილისთვის ნათამაშები აქვს მატჩი თურქეთს აღებული აქვს მესამე ადგილი ხო არ უბრალოდ ნათამაშები კი არა აიღო თან მოუგო მასპინძელს და უფრო გვიან ვიდრე ბულგარეთს და მასპინძელს მოუგო თავის სახში მას რა ქვია კორეას ხო რომელსაც მიათრევდა მთელი ეს და კორეას რომელიც გაათრიეს ესპანეთთან და იტალიასთან და ვერაფერი ვერ დააკლო ამ თურქეთის იმ ძალიან კარგ თაობას. მერე თურქეთს ჰქონდა ჩავარდნა, სერიოზული ჩავარდნა, ვერსად ვერ გადიოდა ყველასთან აგებდა თავის სახში. ესეც მათყუ არა მომენტი იყო, იმიტომ რომ მერე როცა სტატისტიკას უყურებდა და ხედავ რომ სახში წაგებულია ბევრი თამაში თურქეთს და რაღაცა მერე შენს გიჩდება ხო? ეხლა მით უმეტეს როცა სუბიექტური ხარ შენი ნაკრების მიმართ და იქ წაიკითხავ რა იცი რა იგივე წინასწრში წააგო იმის წინაშე რაღაც წააგო. მე ვფიქრობ რომ თურქეთში რა თანხები ძიდება ფეხბურთში და ზოგადად როგორც ვითარდება აგერ არის გალათასარაი ეგეთ იმაში რა ქვია ჩემპიონთა ლიგის ჯგუფში და მაგალითად თასია გაღებული და ლივერპულსაც მოუგო და ლივერპულს მოუგო ლივერპულთან დადებითი ბალანსი აქვს ხა გამოდა ლივერპულს ამაზე ზოგადად ჩვენ საუბარი ლამის ყველა მოუგო ვინც კი შეხვდა მაგრამ ამან კარგი ლივერპულს მოუგო და თან ჯამში ლივერპულთან ეხა სხვადასხვა ეს ყოველგვარი თამაშება იმას აქვია გალათასარაის ხო რამდენიმე მატჩი ჰქონდა ნუ მეოთხეთ მოუგო ლივერპულს და ზოგადად შეხედეთ რა ფეხბურთელები თამაშობენ იმ ლიგაში და ჩვენი ლიგიდან ერთი კაცი ვერ მიგვიყვანია იმაზე რა ქვია ნაკრებამდე რომ იმის რა ქვია გაფართოებულ შემადგენლობაში მაინც ყავდეს ვიღაცა ვინც ეროვნულ ჩემპიონატში მოედანზე გადის ხო ამიტომ მე ვიზიარებ მაგას ამ შენ მოსაზრებას და პოზიციას რომ ხო დღეს ჩვენ სამწუხაროდ არ ვარ და კიდე რაც თავარია რაც გავიზრდება ხო ლუქსემბურგთან მოგებული მატჩი იყო ძალიან რთული შეხვედრა საქართველოს ნაკრებისთვის ხო ურთულეს სახში ლუქსემბურგთან ერთა ლიგის ნახევარფინალზე ხო საიდანაც გავედით საბერძნეთთან სხვათა შორის საბერძნეთსაც ეგ კარგად თორე ეგრე რო თქვი რომ ჩვენ გავიხსენოთ რომ ლუქსემბურგის მოგებით გავედით იქო შენ მე კი მივხვდი რა თქვი რომ ეს გზა თავარი გზა ლუქსემბურგზე გავიდა თორე დაგიწერეს მე იქ რომ შენო ისიც კი არის რომ საბერძნეთთან გავედითო ხო ნახევარფინალიან აი ხო მაგაზე ხან არ რეაგირებ ხა მე ხო არა ვიცი ისე გეხმარები ხო არა გასაგები ნახე რა საბერძნეთს რა შეეხება რასაც თურქეთზე ვლაპარაკობ ეხლა რაც თქვი ზუსტად იგივე შემიძლია თქვა საბერძნეთზე ყველა გუნდში თითქმის ყველა წამყვან გუნდში ბერძენი ფეხბურთელები მრავლად არიან უცხოეთში მოთამაშე მე არ გეუბნები ოლიმპიკოსიც იქ არის კი წააგო ახლა იმასთან ბარსელონასთან 6-1 მაგრამ ჩვენ ბარსელონაში ტურისტად ვერ ჩავდივარ და
არათუ ვერ ვეთამაშებით და ესეთი ანგარიშის მიუხედავად ეგრე არ ყოფილა ეს. ეგრე სოლისია იმაში, რა ქვია, ბრიუგეში ერთ-ერთი საუკეთესო არ იყო ის პავლიდისი არ დააყენა ема რა ქვია. იყო, მაგრამ არ დააყენა. იქ კონფლიქტი იყოს, ხელის და იმას ზოგი. პავლიდისი ბენფიკა, ხო? ბენფიკას პავლიდისი. 80 გოლების 80% გაა პავლიდis იმაში აქ ბენფიკაში. და იქამდე გაქონდა ორ თურქს, რომელიც მე ხა ორივე დაბრუნდა თურქეთის ჩემპიონატში. ანუ ესე არ არის რომ ახლა ჩვენ ერთი მხრივ დავამარცხეთ ეს საბერძნეთი, თურქეთი უკეთესი გუნდია ახლა რა. სანტე ფეხბურთის პლუსი იმაშია რომ შენ დავითი ამარცხებს ხშირ შემთხვევაში გოლიაც, მაგრამ ეს არ არის პანაცეა რომ დავითმა ყოველთვის დაამარცხოს გოლიათი. რა ხდება ეს რა? ხო, ბიძინა გეთახვები ყველაფერში, მაგრამ არც ისე ახლა საქმე რომ სიტყვაზე მე ამირანს რაში ვეთო შეუძლებელი არ არის. თურქეთი ვთქვათ რომ არის კარგი, ძლიერი, რიგ შემთხვევებში რომ განვიხილოთ ამპლუებით და მთლიანად გუნდურობით ჩვენზე უკეთესიც, მაგრამ ეგ არ ნიშნავს იმას რომ ფეხბურთია და შენზე უკეთესთან არ გავხვიდე და არ მოიგო იგივე საბერძნეთმა ევროპის ჩემპიონატი მოიგო, ვიზე უკეთესი იყო, იქ მე მგონი ეს საერთოდ არ იყო. ყველაზე უარესი იყო. ჩეხეთთან მოგებას მაგის მაგალითი არ არის, რომ მოვიგეთ. თბილისში ჩეხეთთან ევროპის ჩემპიონატზე რაც ვითამაშეთ, ხო 2-1-ს ვაგებდით. გქონდა ძალიან კარგი რამდენიმე შანსი გათანაბრებისაც 1-1-ზე წინ გასვლისაც რამდენიმე ძალიან კარგი შანსი გქონდა და საბოლოოდ მოხდა ისე რომ გადავედით და აქ რაზე არის საკითხი? აქ ჩვენ ლაპარაკობთ იმ გადაწყვეტილ აქ მე მგონი ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე რომ ამ ორმა მატჩმა იმედები გააცრუა თამაშის ხარეს. იმაზე კი არა ლაპარაკი, წააგე მოიგო, გასაგებია ახლა ესპანეთთან რომ წააგებ ახლა ამაში რა გასაკვირი არის თურქეთთან რომ თავსახში წააგებ. ხანდახან ვიღაცასთან ხო წააგებ, ახლა ეგ გერმანია წავიდა და სლოვაკეთში წააგო. მაგაზე კი არ არის, მაგრამ ბიძინა ესპანეთში არც ის არ გადახვიდე ხა არის. აი სწორია რომ ესპანეთი მოგიგებს აბარას გიზავს, მაგრამ მოგიგებს აბარას გიზავში არ შედის ის რომ შენ ერთადერთი კარში დარტყმა 65 მეტრიდან გექნება შესრულებული და ბურძე ფეხი არ დაკარებული და ბოდიში თურქეთთან კიდე წავაგეთ არ ნიშნავს იმას რომ ორივე თამაში პირველი ტაიმის 3 გოლით 3-0-ს უნდა აგებდე და მე როცა ის გუნდი გაჩერდება რაღაცას შენ კომბინაციას ლამას აკეთებდი. ანუ წაგება კიდევ ერთხელ გავიმეორებ შეიძლება ბრძოლაში ხან ჩვენ მოვიგოთ, ხან იმან მოიგოს და ყავდეს ესეთი გუნდი და ყავს ეს გუნდი. მე არ ვთვლი ახლა ჩვენ რომ თურქეთი და ესპანეთი ჩვენზე ძლიერები კი არიან და კიდე სხვა გუნდები, იგივე პორტუგალია ისეც მოუგეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ის ძლიერი რახან არის, გამოვა და აი როგორც ლიხტენშტეინს მოუგებს ახლა პორტუგალია, ისე უნდა წავაგოთ ჩვენ სათამაშო სურათი და არ არის ეგრე. შეიძლება ჩვენ გავიდეთ და ეგრე შეიძლება საფრანგეთმა წააგოს ჰოლანდიასთან, ჰოლანდიამ საფრანგეთთან, მაგრამ ხო არ იქნება ეს ცალკარა და ისეთი თამაში, რომ შენი ნაკრები რო არ თამაშობდეს და მეორე დღეს გადაცემაში სალაპარაკო არ იყო, გამოვთავდი იმ ტელევიზორს ისეთი განწყობა მქონდა, მაგრამ აი ეს აღარ გვინდა და აქ დაბრუნება არ გვინდა და მე იმის ძახილი რომ აბა თქვენ რა გინდათ ეხლა რომ ესპანეთის იმას მოუგო და იქ იმას ბარსელონა და რეალი ყავს და შენ ყავს რა ქვია ეროვნული ჩემპიონატი რომელიც ვერსად ვერ გადის. ეს ეგრე იყო ევროპის ჩემპიონატზე რომ გავედით მაშინაც კი ბატონო ლუქსემბურგიდან და საბერძნეთიდან არც თუ ისე გრანდებიდან, მაგრამ იმ ევროპის ჩემპიონატზე რომ უყურებდი შენ გუნდს, ხო? არ გწხვენო და შენი რაღაც სიტყვა თქვი, ყველას რაღაცით თავი დავამახსოვრეთ, სიმპათია ქონდა, მთელი საქართველოს იქ ვიყავი და მოედანზე გუნდი რომ გადიოდა, არც ერთ თამაში არ იყო ისეთი იმ ესპანეთთანაც კი 4-1 წავაგეთ, მაგრამ სანამ საერთოდ უკვე ბოლოს არ დავიღალეთ, გადავიკანცე და ანგარიში არ გაიზარდა, საჯის არ დაეხმარა, იქ პირველ ტაიმს რო უყურებდით, იმედიანად იყავი, ხო, რაღაცის შანსები ქონდა. აი ეს გვინდა რომ ჩვენ იქიდან არ გამოვეთიშოთ ისევ და ისევ არ გავხდეთ ის რომ ყურძენი კი არა და პამიდორი დავთესოთ, სტადიონზე ვიძახოთ და ისევ მშპ თუ რაღაცა უთვალოთ იმას ლიხტენშტეინს და ამიტომ იმან უნდა მოგვიგო. აქ არ გვინდა დაბრუნება და ამიტომ ხო ყველამ ერთად რა თქმა უნდა ჟურნალისტებმა, ფეხბურთელებმა ეს ლამაზი სიტყვებია, მაგრამ პირველ რიგში წვრთნელმა და ფეხბურთელებმა უნდა გააკეთონ ეს და მე უკვე იმ სხვა დამხმარე ადამიანებმა ვისაც თავისი აგურის დადება ევალება. მიშა გითხარი
შენ ვიცი ემოციურად იცი ხოლმე, მაგრამ ეხლა უკვე ცივი გონებით ხარ და აი ეს ორი თამაში რა მთელი ციკლი ვთქვათ ეხლა რა, აგერ წინ გვაქვს კიდე ორი თამაში, რას დაველოდოთ რა გაგვახარებს, როგორ უნდა მოვიქცეთ, ახალგაზრდები ჩავთოთ ისევ ისინი ვათამაშოთ თუ როგორ უნდა ვიყოთ. და მე მახსენდება, აი ზუსტად ის ყალბი მოლოდინები რო გქონდა ამაში გეთანხმები, მახსენდება 2006 წელი ტოპ მეოლერის ერთ-ერთი სტარტი, როდესაც საფრანგეთის ნაკრები უნდა ჩამოსულიყო, ჩვენ ფარერებზე მოვიგეთ, გაგახსენებთ 6-0 და შემდეგ ჩამოდა, აუ აქ ამბები იყო ატეხილი მოლოდინები, რომ აუ უკან დაიხიეთ მამლებო და ჯვაროსნები მოვდივართ და რაღაც ჩამოვიდნენ წყნარად 3-0 მოგვიგეს და წავიდნენ. გახსოვთ ეს სიტუაცია რომ გავდა ერთ თამაში და ახსოვს ყველაზე უარესი რეპორტაჟი ჩემ ცხოვრებაში რაც გქონია. მალუდა და ნუ იქ შეტევაში კიდე გოლი არ ჩაუტარა. 4-3 რაღაცა იქ მოგვიგო ულტრა შემტევი შემადგენლობა დავაყენეთ მაშინ 4-3-3 და რაღაცა ისეთი თამაში იყო რა. ხო და ამ შემთხვევაშიც როგორც აღმოჩნდა მიუხედავად აი ძალიან მაგარი ევროპის ჩემპიონატისა აბსოლუტურად გეთანხმებით და ვიზიარებ აი რაც ლევანი თქვა ჩვენ შემდეგ უკვე ერთა ლიგაში გამოჩნდა ის კრიზისი რომელიც მოდი ვთქვათ რომ მეორე ნახევარში ალბათ ხო სტარტი ქონდა იმაზე უკეთეს ვერ იდატრებია ჩეხეთთან ჩვენი თამაში რაღაცა იმ ევროპის ჩემპიონატის გამოძახილი უფრო იყო და რაღაცა იმ ემოციებით გავედით რაღაცა ფონს პლუს ალბანეთში ალბანეთში და ვიღაცებს უგებს გასვლაზე თან სერბეთში მაგათი მოგება რა არის სერბეთისთვის წარმოედგინე და მოუგეს მოვიდეთ იმ ალბანეთში აი ეს ორი თამაში რომელიც მიყვა ამ ევროპის ჩემპიონატს გავაგრძელეთ აი იმის ნაბახუსებზე ასე ვიტყოდი რა აი ევროპის ჩემპიონატის ნაბახუსებზე და ნაბახუსებზე ძნელია რა ამის გაგრძელება მე უკვე აი უკრაინები და ის რომ მოყვა რა ქვია იგივე ალბანეთთან სახში და თან გავყო ეს ძაფი რატო გაწყდა აი ეს მაინტერესებს თვითონ როგორც მოდი ეხა მე რო ჩემი ის მოსაზრებები არ ვთქვა თვითონ ხა თავარი მცველი ვინც აყავს ის იძახის რომ რაღაცა ის ემოციური ბმა და ის დაიკარგა გუნდში ურთიერთ კავშირი და პლუს ამას რაღაცა მოდი ისიც ავთქვათ ხო თუ ის ჯგუფი არ იყო ისეთი, საიდანაც ჩვენ ვერ ვისაუბრებდით იმაზე, რომ რაღაცა წარმატება შეიძლება და მიგვეღწია, აქეთ უკვე სხვა სიტუაცია იყო, მაგრამ იქ რაღაცა ტაქტიკური მე შემთხვევით არ მიხსენებია, საფრანგეთთან ულტრა შემტევი შემადგენლობა 6 შემტევით გავედით ამ ალბანეთთან თბილისში გახსოვთ და რაღაცა რას დაგუმართეს და არანა პრინციპში აბსოლუტურად თამაშის მიხედვით რო იყო ის შედეგი, რაც მივიღეთ, ნუ ეს ფაქტია რა. არა, მე რას ვხვდები, იცი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დავიღალია ბოდიშევით, მაგრამ წვრთნელები მიდიან და მოდიან ეს ვინც ამ პროფესიაში შედის და იწყებს მუშაობას, იცის რომ ადრე კაპელოც წავა, ანჩელოტიც წავა. ჩემოდანზე უნდა დაიწყოს ხანდა. ყველა წავა. ყველა ჩემოდანზე ზის ხო მუდმივ. მაშინ ტეჰაგი აიაქსიდან არაზუსტ არ უნდა გაეშვათ ისეთი გუნდი ყო. კლუბი უნდა გაეშვათ. ხო, არა, ხო და რას ვამბობ, იცი რომ ნუ წვრთნელიც წავა ოდესღაც და მოვა, მაგრამ აი ეს ის გაწყდა, რა ქვია, ძაფი გაწყდა ურთიერთობა, ემოცია, რაღაცა სიტყვებია ისეთი, რომ აი არაფერს კონკრეტულს არ გვეუბნება და თქვენ თვითონ ამბობთ, ყველა აქ ვინც იყო სტუდიაში, ყველამ თქვა, ალბანეთთან 6 იმით გამოსვლა იყო შეცდომა. ეს 6 ფეხბურთ შემტევით გამოსვლა და შეცდომა იმ რაღაც ძაფი რო გაწყდა იმის ბრალია, თუ ემოციური გამოძახილი, თუ იმის ბრალია, ვინც თქვა, რომ მოდი ჩვენ ახლა 6 ფეხბურთელი შეტევაში გავიყვანოთ. 6 ფეხბურთელი იმანაც გამოიყვანა მენოტიმაც პერუსთან 6-0-ით მოიგო, მაგრამ იქ სხვა რაღაცებიც ყოფილა თურმე და 26-ით შეეძლო გამოიყვანა, მაგრამ ხუმრობით ვამბობ, ბიძინა, მაგრამ როწაეგო 6 იმითი პერუსთან და წაეგო ან ვერ მოიგო იმ მაგარში ემოციური ძაფი და ქაღალდებში ამას აბსოლუტურად უემოციო დარჩები. გამოჩნდა რომ საქართველოს ნაკრები 4 მცველით ვერ თამაშობს ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ მცველები აღარ არიან ცენტრალური მცველები იმ კონდიციებში და იმ ასაკში რომ ამ ზონების რომელიც ამ 4 მცველის პირობებში რჩება დაფარო და ბევრი ზონა რჩება ხო რა ხდებოდა ზურგ-ზურგან როგორც ორივე ფლანგზე გადაუგდებდნენ ბურთებს
და როგორც ვარჯიშებზე ისე გვიტანდნენ გოლებს ეს თურქეთის ნაკრები. ანუ ამაზე დიდი მე უნდა მივხვდი, შენ თუ მივხვდი და მე მივხვდი. ამის განხილვა იგივე არ მოხდა მეორე თამაში რაც პირველში, რამე სხვაობა იყო. ხო და ზუსტად მაგას გეუბნები, ნახე დავამთავრებ. გამოჩნდა რომ 4 წელიანი ტაქტიკით ამ ნაკრებს დიდ გუნდებთან, ძლიერ გუნდებთან ძალიან უჭირს თამაში რა, შეუძლებელია, ნუ იგივე აქ რაც მოხდა თურქეთთან, ესპანეთთან 5 წელით ითამაშა. თითქოს სადაც შედეგი ნაკლებად ვეროდა. ჩავიდა თურქეთში, მაინც ისევ ეს 4 წელი ნახეთ შემადგენლობაში. ხეცი რა აპირებდა მოგებას და ეხლა ყველა 9 წელი რო გამოეყვანა, მაშინ მოგება. ხო, მაგრამ ჩეხეთს რომ მაგრამ ხო 5 წელი თვით თამაშობს ის აგებას აპირებს ბიძინა. ხო, ანუ იცი რა თავისთავად მე რას ვამბობ, იცი? ნახე, ახლა შეიძლება რაღაც მომენტებში ერთ საკუთარ თავსაც ვეწინ რამდენებოდე, ხო, ეს ხდება ახლა დავის დროს. მაგრამ ნახე რაც გეუბნები. თურქეთში თამაში თავისთავად იყო ავანტურა. ყველა შემთხვევაში. უკვე მაგათ მანდ რომ მოხვედი, ანუ წააგე შენ ყველაფერი, რაც ასაგები ქონდა იქამდე. ეგ არის არა, რაც ავანტურაზე მიდიოდი. არა, მე გეუბნები, არა, ხო და მაგას გელაპარაკები. თამაშამდე ვიცოდი რომ უნდა წასულიყავი ავანტურაზე. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ახლა იცი 7 წელი და იმით ნუ კაი მითამაშებდი 0-0 და ერეგეთ მაგას არავითარ თამაში უნდა შეუტიოთ ხო მაგრამ არ შეგიძლია ესე იგი შეტყვა გამოჩნდა რომ დაიწყო თამაში იქ ის მომენტი გოლის რომელიც გაჩერდა გუნდი გუნდი ამ ესეც ახლა არის პირობებში რომ რითვერნა ისავლო რა უნდა გაჩერდა რა ქვია ხო თამაში გარეს და სანამ არ დაგიძახებს ისა და გათამაშებს შეიძლება ნახევარ საათს და მერე გეუბნება რომ იქ გუშინ ამ იმაში რა ქვია ამ მიდამოებში რაღაცამ გაიარა და თამაში გარეა ამის გამო მაგრამ ეს ხო დღეს არ დაწყებულა ხო რითვერ შეგვია ამ არის იმას რა ქვია ხო მერე ჩავარდა იქ დაცვა თავი დაანები იმას, კაი, იყო თამაშგარე თუ არ იყო, აშკარად ჩავარდა, დაცვა ჩავარდა. კაკაბაძე რომ მოძებს, ხო, კაკაბაძე რომ მოძებს, ჯერ კაკაბაძე არის ფლანგის მცველი, რაც მოძებს იმას, რა ქვია, ხო, იქ სად არის, ან ცენტრალური მცველები სად არიან, ან საერთოდ იმ 4 კაციდან რომელიც სადაც ის არის საერთოდ. ის მოძებდა, იმას არ უნდა გამოკიდებოდა, სხვა და გამოკიდებოდა. და მე ვითომ თავგანწირული ვარდნები როცა აზრი აღარ აქვს და ხედავ რომ ბურთი სადღაც 10 მეტრშია და მე რომ ჩაწოლები რა ვიცი ხლა აღარ მინდა ფეხბურთელები დავასახელო რა ახლა ეგ ხა იცი რა შესაქმე ეგ მე სასწრაფოების მომენტიც არის რაღაცის ხა ალბათ ხო მე ყველაზე უფრო ის მადარდებს რომ ჩვენ ყველა ეს თამაში და ყველა თამაში ვიწყებთ მაშინ როდესაც მეტოქი ამთავრებს უკვე ო რა 3-0-ზე ესე აეწყო რა რომ ეხა 3-0-ზე შემოატრი კი მართლა კი ნახავ შემოატრიალთ ის თამაში სწორია რაც ამირანმა ზურიკოს ის დარტყმა რომ გამოსვლა და უკეთესა 3-3 გამოვიდა წამზე შეიძლება და ეს სიტუაცია არ დამდგარიყო იმისი რა ავანტურის აუცილებლობა იმაში რა ქვია სტამბოლში ხო მაგრამ ბიჭო ექსეს ხო იქნებოდა გამართე 0-3-დან საქართველოს ნაკრები კი არა ის ბრაზილიის 70 წლის ნაკრები ვერ იმან 3-1 ამოიღო იმ გერმანიამ რა ქვია რუმენი ეგეთი და იმითი თორე 0-3-დან მე არ მახსენდება ნორმალური ეხა იმას ნუ მოყვებით ეხა რომ CDK და რაღაცა და პაიჭაძე იმას მოუგო და რაღაცა იმის ომამდე და იმას ხო ნუ ანდერლეხტს ამოუღებდა ანდერლეხტს მე და შეგრო წავაგეთ კიდე დინამო თბილისს მარკო სოფლიოში ორმა კაცმა წააგო არა დინაისა სხვათა შორის ის ვერდერმა რომ ამოუღო იმას რა ქვია ანდერლეხტს 3-0-დან 5-3 20 წუთი რჩებოდა წვიმა იყო და აილცი და რაღაცა ყავდა დეპორტივო მილანს როგორ ის მწვრთნელი იყო ანდერლეხტის მწვრთნელი ისინი დამდგარდა იშვიათი ლივერპული მილანის და იშვიათი პენალტებით ხო მაგას იმათ 90 წუთი ქონდა და შენ 3-0 წველებია რა შენ ახლა ეს ხო იქნებოდა უფრო სასწაული ვიდრე მოსალოდნელი შედეგი ხო ზურიკოსის გოლი და მოსალოდნელი რაც არის და რეალობა რაც არის ის არის 4-1 კი ბატონო მაგრამ ყველაზე მთავარი რაც აქ ვისაუბრეთ არის ის რომ საქართველოს ნაკრებმა თამაში დაკარგა აღარ თამაშობს საქართველოს აი ეგ ვთქვათ რა ვერ ხო მე უფრო მგონია რომ რაღაცა თამაშობს არა ხო მე უფრო მგონია რომ ამ გუნდს აქვს პოტენციალი რომ ფეხბურთი ითამაშოს და ხომ არ უშვებთ ესე თუ არიანც რომ როდესაც საქართველოს ნაკრები ესე უეცრად გახდა
ანგარიშგასაწევი ძალა შემოიჭრა ამ ევროპულ ფეხბურთში, იქ ერთი სიურპრიზი, იქ მეორე, იქ კვარაცხელია წინა და იქ ვიღაც სპეციალისტები, ჯგუფი ანალიტიკოსები ყავთ, 1000 ვიდეო და ეს ინფორმაცია მოძდით, ხო? ამის იმიდან იღებენ თანამგზავრები და ვისაც გადაადგილდება და დაჭდა და გაარჩია ეს თამაში და თქვა რომ ხალხო ამათი ძლიერი მხარე არის. კვარაცხელი აქეთ შემოიწევა ისა სუსტი წერტილები არის რომ აი შერაცქვი ზურგს უკან გადაუგდებ და ცველები არ არის ესეთი სწრაფები და ეს გაუკეთოთ და მოუგებ და შესაბამისად ამას სხვა გაგირჩევს შენც რაღაც უნდა გაარჩიო რომ იმიტომ რომ ყოველთვის ერთი და იგივე ნაირად გავიდე და მოუგო ყველას არ არის და მეც რაღაც უნდა შევცვალო აბა სხვანაირად როგორ არის არ მომწონს არის ის რომ ნაკრებს აქ მარტო ერთ სათამაშო სქემა ზუსტად ვერ ხედავ, ვერ ვნახე მთელი ამ ხნის მანძილზე ვერც ერთი სახში დამუშავებული კომბინაცია, თუნდაც სტანდარტული. სტანდარტზე ვეუბნები, ხო, რაღაცა, ხო, აბა არადო დამუშავ. არა, ტაქტიკაც ხო შეიძლება. ხო, არა, ტაქტიკა ვთქვი აგერ, ერთი ტაქტიკით თამაშობ, 5 მცველი თუ თამაშობ, ჰანდა ჰარამა ჩანსი გაქვს, 4 თუ მცველი თამაშობ, აგებ 7 თერს და 4 თუ ბულგარეთსაც თამაშობ. ანუ ყველას და მაგრამ ერთი რაღაცა ხო უნდა იყოს კაცო რომ ან მას რა ქვია ჯარიმას ათამაშები ან კუთხურზე ხდებოდეს რაღაცა ან რომელი რაღაცა კომბინაცია ხო უნდა არსებობდეს ეს კალათბურთში რომ ესე შვებიან და რაღაც უკან აჩვევენ რაღაცა ხო აჩვენი აი ამას ვაკეთებ ან იმას ვაკეთებ არაფერი ინდივიდუალურ ემოციურ აფეთქებებზე არის ჩვენი ვარსკვლავების დამოკიდებული ხან ზურიკო გაიქცევა იქის გაიქცევა ხუჩა გააკეთებს ხან ვიღაც გაიქცევა ხან ჯორჯი შეაგდებს ის შეაგდებს მამარდა გვიხსნის ო absolუტურად ინდივიდუალურია ეს არა გუნდა ეს ინდივიდუალური ფეხბურთელები რომლებიც ჩვენ ხშირად ყოლია ნაკრები რომელიც იმედიც ქონია და არ გაგვართლებია მაგრამ უნდა ვაღიაროთ რომ ამდენი ფეხბურთელი ასეთ კარგ ლიგებში და ასე ნარჩევად არ ყოლია ხა ხო ისე ხუჩი ყავს 12 ფეხბურთელი ამ მომენტში შემადგენლობა ჩვენ არ ყოლია და გარდა ამისა 12-დან ხა ნახევარ არ თამაშობს საერთოდ მაშინაც არ თამაშობდნენ ხა ცკიტო და ფეხბურთელი ჯამარა და ისინი ნაკრებში ყოფილან საერთოდ პრაქტიკის გარეშე გვახსოვს და კინკლაძეც და ბევრი რომ რაღაც პერიოდი ვერ აეწყოთ არ უთავაში ხო ეგრე იყვნენ ბევრი იყო ეგეთი და კარგად თამაშობდნენ ხოლმე და ეხლა ყავს ვარჯიში გარანტირებული კარგი კლუბები ლიგაზე ამდენი ქართველი არ ყოლია რომელი თამაში აჩვენო ვეღარ იგებ და იქით კიდე აზიაში ყავს და ამერიკაში და ირანში და რავი სადაღარ ყავს ყველგან ვიღაც არის გოლსიტას ბოსნიაში იმაში ჩართავ იმას და ნახევარი დღე უნდები მაგათი გოლების ობიექტურობისთვის კიდე ერთს ვიტყვი, რაც მე ასე ფაქტად მიმაჩნია ეს, რომ ნებისმიერ სხვა ჯგუფში აბსოლუტურად სხვა სიტუაცია გვექნება და ნებისმიერ გარდა აი ამ ესპანეთი-თურქეთის ჯგუფისა. ხო, მაგრამ ეს მოტყუება ხო არ არის თავის. ხე მე ნახე ასე გეკითხები. იმაზე ეგება ჯობია რომ ესეთ ჯგუფში მოხვდი, რომ შენი რაღაცა რეალური სახე დაინახე შენ და სხვაობა შენსა და მოწინავე გუნდებს შორის და დროულად ოპერაციას ადამიანი იკეთებს მაშინ დაგვიანებულიაო რომ ამბობენ არსებობს ეგეთი რაღაცა ხო იმაში სამედიცინო პრაქტიკაში რა ხო ეგება ჯობია რომ რაღაცა უწამლო თავის დროზე იმას ვიდრე თავი მოიტყვი ხა მოხდი შენ ფარერებთან და იმასთან რა ქვია ლუქსემბურგზე მოუგე ორი თამაში და მე გავon სოფლიო ჩემპიონატზე აგზინა გავიდე სოფლიო ჩემპიონატზე და მოვიტყუო თავი იმასაც ნუ ვაკნინებ ჩვენ ხა სოფხეთის ნაკრებს რომ მოუგეთ ეს რა ვიცი 9 თუ რამდენით 5-0 აქ და 3-0 გასვლაზე თუ 3-1 3-1 გასვლაზე ხო და მაგას 9 არ გამოვიდა 6-1 და 3-0 უკაცრავად 6-1 და 3-0 9-1 ხო გამოვიდა მაგას ვამბობ ეხა თქვენ ესეთ შემთხვევითობა იყო იმ სომხეთის ნაკრებს რაც არ უნდა კრიზისში იყოს და რაც არ უნდა პრობლემა 9-1 მოუგებს ბევრი აი ჩეხეთი რო შეხვდეს პოლონეთი რო შეხვდეს არა ეხლა ძალიან ღირსეულად გამოდის რაღაცა ისტორი თამაში ხო ითამაშეს მაგას ვამბობ ხო აი რაღაცა რას ვფიქრობ იციო არის რა ხო ხდება ეხლა ლივერპულზე რო გვინდა ლაბერე რაღაცა პერიოდში რაღაც მექანიზმები იშლება რა აი ეს ურთიერთკავშირები ირევა ფაქტორები ბევრია ძალიან ცოტა იღბლის მომენტიც შეიძლება იყოს ხო ეხლა როგორი შთაბეჭდილება დამჩა იცი რომ მაგალითად
ესპანეთის ნაკრებთან აი თამაშს უყური გუნდი გამოვიდა რომ დიდი ანგარიშით არ წაეგო რო თქვათ ისეთი ფსიქოლოგიური ტრავმა არ მიიღოთ თურქეთის თამაშის წინ რომ საერთოდ აი ვერაფერი ვერ აი როგორც თურქეთმა რომ 6-0 წააგო სახში ესპანეთთან 5-ჯერ რო ათამაშო არც ერთხელ არ წააგებს ეგეთი ანგარიშით არ არის ეს გუნდი რომ 6-0 მოუგო ეხა მოხდა თამაშიც გქონდა მომენტი და ჩვენები გამოვიდნენ აი როგორი შტაბეშტილებამ შეებოდა ისე ტაიმი რო გაეძლოთ აი ხო შეიძლება რომ 0-0 დამთავრებული იყო ტაიმი და ნუ მე რაღაც ან სტანდარტული თან რაღაცა სტანდარტული ვერ მივედით უბრალოდ სტანდარტული მართლა ერთ-ერთი გამორჩეულად ცუდი თამაში იყო აი ძალიან არასასიამოვნო შტაბეშტილება დატოვა ამ თამაშმა ორივე თურქეთთან ორივე თამაში თურქეთთან რაღაც მართლა მომენტი ჰქონდა დასაწყისში კონჩეტევაზე გოლის გატანა შეიძლებოდა ლამაზი გოლი შევაგდეთ ისეთი ძალიან კარგი მრავალსვლიანი და მაგრამ ну გამოჩნდა რომ ნაკლოვანებები გამოჩნდა კარგად აი ეს ლაკმუსის ქაღალდებით იყო ეს ორი თამაში რა და ეს უნდა გამოვიყენოთ ახლა და ეს უნდა გამოვასწოროთ რაღაცა ნუ დავინახოთ ახლა და გამოვასწოროთ და არც ხა ის გვინდა გავფრთხილოთ თამაშით ყველასთან შეიძლება თამაში ბრაზილიასთანაც და არგენტინასთანაც და ესპანეთთანაც თამაშობენ ვიღაც გუნდები და უგებენ კიდევაც მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან მაქსიმალისტები ვართ ახლა ფაქტია რა ძალიან მაქსიმალისტები ვართ გვახასიათებს ეს სპორტიდან დაწყებული და პოლიტიკით დამთავრებული რა. ხო არა, თერთმეტი ფეხბურთელი არ აყვავს ჩვენ. რომ აი ყავს 4-5 ორი თქვა სუპერ ვარსკვლავი და ისეთი სოფლიო დონის ფეხბურთელი, ერთი 3-4 კიდევ მაღალი კლასის ფეხბურთელი, მაგრამ თერთმეტი ფეხბურთელი არ აყვავს. ესეც ვაღიაროთ, ხო, ასეა ფაქტია. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში შენი თამაშები გუნდებს, რომელსაც ყავთ ეს თერთმეტი ფეხბურთელი. იცი რა, არის რაღაც პოზიციები, სადაც მეტი არჩევანია, მაგრამ ის რომ ახლა თურქეთზე რო დავარაკოთ, ხო, თურქებს ის პლუსი ამ შემთხვევაში იგივე ბერძნების პლუსი, რომელსაც მოუგეთ ჩვენ. და იმიტომ ამბობ, ახლა არის რა მოგვეგო კაცო, მე პრეტენზია კი არ მექნებოდა. ეხლა ლევონი რასაც ამბობს ესეც ამის გაგრძელება ახლა შეიძლება ვიღაცა ვერ მეთქვის გამთაბარებოდ, მაგრამ თურქეთს რო იმას აქ სომხეთს რო ცხეთერს მოუგებ ორ თამაშს, ესე იგი რაღაცა შეგიძლია, ხო? იმ ევროპის ჩემპიონატზე რო გახვედი ის ბერძენი ახლა პავლიდისი იყო თუ არ იყო, ხო, მოუგე იმას და გახვედი, ხო? იქ აღარ არის პორტუგალიას რო მოუგე რონალდო იანს ეს ხო ფაქტია, ახლა გამოყოლილი იყო თუ გადაყოლილი თუ რა იყო იმ სექტემბერში რო ჩამოხვედი და აქ მოიგე და მე კიდე კლასის ხარჯზე მოუგე ალბანეთს მიაყოლე კიდე ალბანეთს ხო ეს ხო იყო კაცო ეს ამ ფეხბურთელებით არის ხო ეს სხვა თამაშობენ მე თუ ფეხბურთელი თუ არ აქვს აეთ მოუგე იმაში იმას საერთოდ არ ყოლია არავინ ხო მაგრამ იცი რა არის რაღაც პოზიციებზე საერთოდ არავინ არ ყავს აი ეს არის ჩემი აზრით პრობლემა რომ სელექციაც ახალი სელექციაც უკეთესის სურვილს ტოვებს ხო და ყოველთვის იყო ეს პრობლემა გავგებარია რატო ლომინაძე მაგალითად რატო ამოვარდა უზდერწმენდელი მარტო ლომინაძე კი არა კაცო აქ ხო იყვნენ და ხო ითამაშეს და ხო გავიდნენ და ახლოს ვიყავით ოლიმპიადასთან მე კიდე ხო გავიდნენ და იმ ხორვატებთან და იმ და ხო ითამაშეს არა ნორმალურად და ხო არ შევწვა და რამდენიმე ჩვენი იმ ფეხბურთელებიდან დავიჯერო ხა რა ვიცი ერთი 6 კაცი არის მსახურებს დროში ესე ვარ ტრაფია რომ მოდი ხა გადავიდეთ აი შევთავაზეთ ამ საკითხებზე ისევ აზრთა სხვადასხვაობა იქნება ვილაპარაკებთ და კი ბატონო როგორც არის ისე იქნება ჩვენას ვიტყვით ჩვენ დგევილს აუცილებლად კი არა ბუნებრივია ეს აი ხა იმისთვის რომ ჩვენ კიდევ ერთხელ და ნიშნის მოგებით არც არა ასისულელია ეს მიმართოთ არც ფეხბურთელების არც თვალების მაგრამ ხა ამე ვერ დავიცინე ისრაელი მოდი დავიწყოთ ჩვენ ესპანეთით რახან ესპანეთზე ვლაპარაკობთ ამდენს აგერ გუშინ მოიგო ვილიარეალმა 1000 შეხვედრა და მიქაუტაძემ გაიტანა მორიგი გოლი თავის ესპანურ კარიერაში შემოვიდა ცვლილებაზე და შეაგდო და აგერ არის ანუ ეს ბიჭი თუ მიეცი ბურთი გამტანია ყავს გამტანი ფორვარდი მაღალი დონის რომელიც აგერ ესპანეთში კიდე გავიმოვარებ იმასაც რასაც ბევრჯერ მითქავს ბევრი დამისაკალ ფეხბურთელი რომელსაც ერთ კვირის ინტერვალით რეალის და იუვენტუსისთვის აქვს გატანილი გოლები და მე ვიდაოთ იმაზე ყავს ფეხბურთელები თუ არ ყავს მაშინ რა ქვია შეტევაში დასაყენებელი ორი ფეხბურთელი ყავს ჩვენ მეორე ლიგაში რომლებმაც საგოლე პასები გააკეთეს თავიანთ შესაბამის შეხვედრაში გაგნიძეზე და ტაბატაძეზე საუბრობ მოდი ვნახოთ მათი
პასები ეს არის გაგნიძე ორივე გუნდი გავიდა დაბალი ლიგა კი არის მაგრამ ეს თასის მატჩებია კი გრანადამ როდას მოუგო გასვლაზე და როდას ერედივიზიონის თასზე გამოდიოდა ხო ეს საგოლე პასი იყო გაგნიძის ეხლა ვნახოთ ტაბატაძის მომენტები ეს არის პირველი მურსიას ეთამაშებოდა რომელსაც არც ისე დიდი ხნის წინ ადგილი ჰქონდა მაშინ რა ქვია პრიმერაში პრიმერა დივიზიონში ეს ჩასაფრებულია ეს ტაბატაძე და რა კარგად არჩევს პოზიციას ნახე რა კაი ფასი გააკეთა გინდა წინაშე შემთხვევაში გინდა პირველ ჩაჭრა თან პირველ შემთხვევაში და ძალიან დროულად აი თვითონ არ გაუტანია მაგრამ დაეხმარა გუნდს გამარჯვებაში აგერ არის ზუსტი პასი მისცე მე ვფიქრობ რომ ტაბატაძე დროა რომ რაღაცნაირად ინტეგრირება მოხდეს ეხლა ორი ეს თამაში ხო არ არაფერს არ გაძლევს აი გინდა ესკენი რა ქვია მოიგე გინდა წააგე სადაც ხარ იქ იქნები რა ისიც გავიხსენოთ რომ 4 გოლი აქვს სეგუნდაში გატანილი ტაბატაძეს მაგას გეუბნები შესანიშნავი სტარტი ქონდა და ერთი მეორეზე ლამაზი გოლები გააქვს. თუ ინიცოვა ბევრ წუთებს არ მიიღებს ამ ორ მატჩში ახალ წეულებზე ვსაუბრობ არა მხოლოდ ტაბატაძეზე ექსპერიმენტების ჩატარების საშუალება არის და რომც ვიღაცას არ მოუწევს მოედანზე შესვლა, ნაკრებთან ადაპტირება, იქ ბიჭებთან ყოფნა შეკრებაზე და ნაკრების მაისურით სიარული და ცხოვრება ამ პერიოდში, ესეც გამოცდილება უდიდესი სტიმული და ის არის, ხო, мотиваცია. ნამდვილად. და პლუს იგივე ლომინაძეზე საუბრობდი თავის გუნდში, ხო, პორტუგალიის ჩემპიონატში, უმაღლეს ლიგაში ერთ-ერთი საუკეთესო ორი გოლი გაიტანა, რომელსაც არ ევალება იმ გოლების გატანა, იმიტომ რომ ის არის საყდენი ნახევარმცველი ლიგა, ხო? აბურჯანია სად არის? აბურჯანია სამწუხაროდ ვერ არის. საბერძნეთში იყო სადღაც პორტუგალიაში თამაშობდა. კი, მაგრამ ესეთ არა, ის დიდი ხანი აღარ არის. საბერძნეთში იყო ბოლოს. ვერ არის, თლად კარგ საუკეთესო ფორმაში ხო შეხ. თუმცა ეხლა გაგახსენეთ მე ერთ ფეხბურთელს, რომელიც შეიძლება მივიწყებული მოვყავდეს, რახან ორი ეპიზოდი გვაქვს ჩვენ უზბეკეთის ჩემპიონატიდან. ნუ ეხლა ვიღაცა ნუ დაიჭყანებით ტელეეკრანთან უზბეკეთი გავიდა მსოფლიო ჩემპიონატზე. მინდა გითხრათ და იმ ჩემპიონატში ჩვენზე ბევრი უკეთესი ჩემპიონატი აქვს. ყიზილყომის და დინამო სამარყანდის შეხვედრაში გაიტანა მეორე გოლი 2-0 მოიგო ყიზილყომმა და მეორე გოლი გაიტანა ჯაბა ჯიღაურმა. რამდენი წლის არის ჯიღაური? ჯიღაური უკვე 30 გადაცილებული. 30 გადაცდა, მაგრამ აჰა აზაიშვილსაც გააქვს ჩინეთში. ბომბარდირზე რაღაცა სხვა ესენია. არა, ჩინეთში აი უკაცრავად. ჩინეთში და 20 ხო, რა ვიცი, ხა ამ თემას აღარ უბრუნდები, ხა ორეშად ვკიდე, ხა მე რაღაცა გონიათ რომ ესა ლობისტენის. საუკეთესო სნაიპერია. ეხლა ლობის არა უშავს, არ ეგონათ რომ შენ დარეკე ის. ხო, ეხა, ხო. რა ვიცი. არა, გამოძახება ხო შეიძლება რომ გამოიძახო. იქ რაღაცა არასაფეხბურთო თემებზეა. ხო, და ნუ რა ვიცი, ხა მე მაგას ვამბობ, რომ ამისთან რა უნდა იყოს, რომ ვერ დალაგდე იმასთან, რა ქვია და არის დასაკრები ფეხბურთელი? მე მგონი 22 გოლი ამ რესურსების მქონე ნაკრებში თავდასხმაში რომ ამ იმისი რა 32 წლის არის თან ხო არ გონია ეს არის იანვარშია დაბადებული 23 წლება იანვარში. რა ვიცი, ერებმა იომეს ერთმანეთში და 5 წელიწადში შერიგდნენ და საერთო ჩემპიონატები ჩაატარეს რაღაც სპორტებში და ხა. მასე ერთი ფეხბურთელის და ხელის თუ ვინც არის შერიგებაც ამისთან რა არის ვერ ხვდები მე. ანდრო გიორგაძემ გაიტანა ასევე უზბეკეთის ჩემპიონატში, მისი კოკანდი ნავბახორს ხვდებოდა და 2-0 მოიგო. და მოდი ეს გოლიც ვნახოთ. ასე რომ კიდევ მანახე, კარგად შეერჩია პოზიცია. ყოველთვის ისე მაღალი ხიბლავდა ნავბახორ ნამანგანი. ნამანგას მოუგებენ. აი იქ ავტობუს ბილეთები კიდე არის. მაღალი, კი. მაღალი, ესეთი ხელი
ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ყურადღება რომ მიექცეს იმას რომ ყავს ჩვენ ფეხბურთელები და სადღაც უნდა გამოვიყენოთ, ხო? ანუ ვიცოდეთ მაინც. ხო. ხო, ახლა ყველას მართლა ვერ დაუძახე. არა, კაცო, მე ხوار რომ ყველა ნაკრებში მოიყვანო რა. ხო, მაგრამ კუპერმა რომ ამისულაშვილი არ იცოდა, მთლად ეგრეც არ უნდა იყოს. ხო, ესეც არ ვარ გა. ცები უნდა ეწარო. კი. ესეც არ ვარ გა, ბუნებრივია, ხო. იდა ბიძინა ვკითხეთ და ვინ არისო ამისულაშვილი. სხვადასხვა ძალიან მომწონდა კუპერის იდეა მეორე ნაკრებთან დაკავშირებით. სამშაბათო ძალიან ეს იყო და და იმ ნაკრებს შეიძლება რაღაც სამხანაგური თამაშების გამართვის საშუალება მიცემს დაინახა. ჩვენზე ბევრად უფრო წინ წასულ გუნდებს აქვს. არგენტინას ყავდა მეორე ნაკრები, რომელიც სამხრეთ ამერიკის მასში. ანუ ადგილობრივი ფეხბურთელები დაკონკრეტებული, რომელიც ხან ბრაზილიას ეთამაშებოდა, ხან ურუგვაის. შავი ლომი აიღე რაგბიში, შავი ლომი აიღე. ხო, მაგას გეუბნები ხო რა, რა ვიცი ხა რა. რაგბიში ისეც ნაკრებები ისეც ძალიან პოპულარულია. კარგი, ჩეხეთში და სლოვაკეთში გადავინაცვლოთ, ერთ დროს ერთ ქვეყანაში და დღეს უკვე უგროში. ვახტანგ ჭანტურიშვილმა ლიბერეცი იაბლონეცის თამაში იყო ჩეხეთში. ჩემი საყვარელი დერბია ჩეხეთში, იმიტომ რომ ორივე ქალაქში ნამყოფი ვარ და არის ძალიან ახლო, ერთი პატარა მდინარე ყოფს და საოცარი ატმოსფეროა ორივე სტადიონზე. უნისა ქვია ლიბერეცისას და იმისას აღარ მახსოვს და ყოველთვის შენ უნისაზე ერთ თამაში, მაგრამ გოლი გაიტანა იმას იაბლონესს. ყოველთვის ვარაუდობ ხოლმე რომ სტუმარი მოიგებს, იმიტომ რომ იმდენად ერთი ქალაქია რომ ამ მასპინძლობას ის ფანების ჩადი ჩამოდიან, არა აქვს ისეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ხო ხდება. კარგი. და იაბლონესი წელს უყურებ და კარგად გამოდის ჩემპიონატში. კი. მიხალოვცეს ეთამაშებოდა დუნაის კასტრა და სადაც ჩვენ ყავს გიორგი გაგუა, ახალგაზრდულ ნაკრებზე ლაპარაკობდნენ და აგერ არის გაგუა და 4-2 მოიგო დუნაის კასტრა და ამას გოლი არ გაუტანია, მაგრამ შემოვიდა 60 რა ქვია მეოთხე ტურზე. პასი გააკეთა საგოლი და მერე 11 მეტრიანი გამოემუშავა. ეს დუნაისკა ჩვენ რო გაგუა სამშეხოდრის MVP-თ აღიარეს. MVP გახდა ამ თამაშის. კი. ეს რომელი გაგუა? აი ახალგაზრდულ ნაკრებში. ესპანეთში იყო? ესპანეთში. მაღალი ბიჭი, კარგი ფაქტურის ესეთი. ხო, თავდასხმელი ახალგაზრდულში რო იყო, ხო, მაგას არა. კი, აი მისი პასია აგერ არის. სანიოლმა მაგაზე არის. სანიოლმა. რაც რო თქვა. პორტუგალიას რო გაუტანა ახალგაზრდულის ეგ ბიჭია. კი. და აგერ ახლა მე ესენი პენალტის სიტუაცია ვნახოთ ეგ რა. 4-2 მოიგეს, ორ ბურთში მონაწილეობა მიიღო, რა ვიცი ხა. სიმაღლე არაკლია ის ისრაფე და რა ბრძოლის უნარიანობა. ხო, არა, ეს ვერსიები ხო ვინმე არ ჩაგვითვალოს, რომ აი ყველა ეს ვინც ანახა ხა ბიძინამ. არა, მე ხა ვაჩვენებ იმას, ვინც რაღაცა ცით გამოიჩინა თავი, შემდეგ თამაში თუ გამოიჩინეს თავს ვიღაცა სხვა ფეხბურთელი, ის მოხდება მაშინ რა ქვია, მიმოხილვაში, ხო? ზურიკოს გოლი გვაქვს, რომელმაც ასევე 6-0 მოიგო მისმა სენტეტიენმა. ხვიჩასაც ძალიან აი ყოველ მე არ მახსოვს ხვიჩას ჩალიდებული თითქმის არ მახსოვს რა ნაკრებში. სულ ძალიან ესეთი პროდუქტიულია და ამ ორ თამაშს ჩაუთ. ხო, თუ ამ ორ თამაშს ვერ ჩავთ, მაგრამ ამ ორ თამაშში ხა მოთხოვნები სხვადასხვა არის. მიშა ხვიჩას შეიძლება ხვიჩამ რაც ითამაშა ის ვიღაცა სხვა ფეხბურთელისთვის არ იყოს ჩაგდებული და ნორმალურ თამაშად ჩაითვალოს, მაგრამ ხვიჩასგან შენ ასეთ არ ჩაგდებულ თამაშებს ხო ისეთ კმაყოფილებით ვერ მიიღებ, იმიტომ ხვიჩასთან შენ ელოდები არ ჩაგდებულს კი არა გადასარევ თამაშს რომელიც მოგაგებინებს. ეგ არის ლიდერების ხვედრი, მოდი შევთანხმდეთ ეხლა რომ კარგია რომ ნაკრების კაპიტნის მიცეს რა ქვია. როცა ხარ ლიდერი გუნდის ნაკრების თრევა კიდე სხვა რაღაცაა რა. თან პასუხისმგებლობა ძალიან დიდი უნდა იყოს. თამაშებს გუნდი ხო კი არ მიუტრიალდები და იმას სიტყვაზე მექვაბიშვილს კი არ იტყვი რომ ამან რატო ვერ ითამაშა და რატო ვერ მოვიგებო, მიტრიალდები და იტყვი რომ ხვიჩამ რატო ვერ მოგვაგებინაო. ეგრე არის ხა ეს ყველა ქვეყნის ლიდერზე ეგრეა. მესის მოეთხოვებოდა ხა მოგება მარადონას თუ იმას ოლარტიკო ეჩიას ვის მოეთხოვებოდა. კი მართალი ხარ.
კვიპროსში 11-მეტრიანი გაიტანა მუსელიანმა, ზურაბ მუსელიანი ყავს იქ. პარალიმნის შემადგენლობაში მართალი ერთი ბურთი გაიტანა ამან და იმ ახნარმა ვისაც ეთამაშებოდა იმ 5, მაგრამ ეს ამის 11-მეტრიანი იგებდნენ. ეგეც საქმეა, ხო, ამან თავის საქმე გააკეთა და მე იმათმა 5-ამდენი გააკეთა მეტოქემ სამწუხაროდ. შემატყება ბილეთებზე არ ყოფილა როგორც სტადიონის ტრიბუნებით. ბატონო. კარგი, ეხლა იცი რა ერთი კითხვა მინდა შენ როგორც ინგლისური ფეხბურთის მას რა ქვია, კომაგს და მაყურებელს მოდმევს. რა ჩეს ლივერპულს? ლივერპულმა გუში კიდე წააგო, ეხლა ჩვენ მე მინდა ვთქო ჩვენს რეჟისორს გაჩვენოს ბოლო 5 თამაში ლივერპულის ინგლისურ გარემოში. ანუ არა ჩემპიონატის ლიგას ცოტახანი თავი დავანებოთ. იცი რა, დაიწყო ეს სლოტი, ისევე როგორც იუვენტუს ჰქონდა წელს პრობლემა და აგერ გაუშვეს უკვე. ხო, საფათ მიიღებელი სერია დიდი იყო, წაუგებელი ქონდა, მერე წააგო 2 ძეგლი, მესამე მიაყო და გაუშვეს. ისევე ლივერპულში, ხო, კლოპის ეპოქა დასრულდა, როგორც ვიძახით ეხლა ისე რომ მარტო ვაკეთებ ხოლმე აქცენტს, იმიტომ რომ უფრო იქით მასე ვარ, რა ქვია, გადართულება. სფერო პოლიტიკა ძალიან. არა, ნუ სანდრიკო, არ ეს ის საკში 130 მილიონი თავის დღეში არ გადაუხდი, არა იმას, რა ქვია, ლივერპულს არავის. ისაკი დაიწყებს, აი და ნაიმახსოვრეთ ჩემს ისაკი გოლების გატანას დაიწყებს მაგრად. ისაკი როდესაც დაიწყებს, ახლა დამთავრდა ეს. ჯერჯერობით გაკვო ყველაზე კარგი. არა, გაკვო ისედაც კარგია ახლა. გაკვო ხო ყავდათ მე რა. აურია რა მოკლედ. იყო დალაგებული გუნდი, თავისი გადაკეთება სადა და აურია მიზეზი ალბათ არის. მე ეს სპეციალურად ვისკენ დრო არ ხონდეს ზე. ყველაფერს ახლა მამარდაშვილს აბრალებენ იქ რა, იცი რა. გაუშვა. სკოლზე და ვიღაცები. ხო, მოიყვანა ეხა ეგერ ბენიტესი დააყენა და რა, უკეთესად თამაშა. სკოლზმა მანჩესტერზე ილაპარაკეს. ეგჯობია. ალისონი არ უშევდა გოლებს, 3-3 გოლი ჰქონდა გაშვებული. ყველა თამაში. პირველი თამაში იმიტომ გაჩვენეთ, კრისტალ პალასმა ალისონს არ მოუგო, კრისტალ პალასმა მოუგო 3-ე მეკარეს. ჯერ ალისონს მერე დაცვა რა დღეშია რა. მეკარე 4 კაცი უდგას ერთად. 4 კაცი 4 კაცს უტევს ერთი კაცი და გოლს უტას. აი ხა ბოლო გოლი რო იყო რა. კრიტიკის არ უნდა შეგვეშინდეს მაინც რა მამარდასაც საქმეები არის, აი ხა მაკალისტერი. არა, როგორ არ მოუვიდა. კარგი მეკარეა ძალიან, ახლა ძალიან გულშემატკივრო მაგრამ ადამიანია და გამოსვლებზე შეცდომა. ფანტასტიკური ადამიანია. საოცარი რაც კარგი მეკარეა და ჩვენ გვყავს დღეს მსოფლიო დონის თან მის ასაკის გათვალისწინებით მსოფლიო დონის მეკარე. თუ მე მაინც ანესის პერიოდი მერჩევნა. ხო, თუ აი არა, ჯერჯერობით ჯობია ხა ეს. იცი რას ვამბობ? ახლა პერიოდი რატო ლაპარაკობ? იცი არა, სხვა რამეს გულისხმობ, ხა პერიოდი მერჩევნებოდა, მასზე იყო დამოკიდებული ეს გუნდი 2 წელიწადი დატოვა ლიგაში და ხა გავარდებიან მაგის garaში. მაგრამ რაზე იცი ლაპარაკი? რა ნაკლიც მას აქვს? ანუ რასაც ეხა ხო იმაზე ლაპარაკობთ რა. ფეხი თამაში გამოსვლები. ფეხი თამაშების სადაც აქვს გამოსასწორებელი, ხო? ეს არის ფეხი თამაში და მოსამატებელი. ხო, გამოსასწორებელი ფი ეხა არ გამოსწორებს და იჯდება მაშინ ალისონი დაბრუნდება, იჯდება იმაზე სკამზე ეხა. კი ბატონო, არ ვიცი თუ გინდა. მოსამატებელი და გამოსასწორებელი როგორ არის? იცი, აი ბრმარო ქართული სიტყვაა და არ შეიძლება რო თქვა და უსინათ როგორ. ხო, ანუ კი ბატონო იყოს მოსამატებელი. სადაც აქვს მოსამატებელი, ის არის რაც ყველაზე მეტად ფასობს იქ. ინგლისში, აიგე? ხო. ანუ მეკარის თამაში იქ არის ფეხი თამაში და გამოსვლა. იმიტომ რომ სულ არის მაღალი ბურთი. ეს კიდევ იმეორ ვიღაცა რაღაცა დაწეს, რომ არის ის და არ უნახია და მაღლა ბურთი გონია, მე ცირკში რო თამაშობ, ძაღლები მარტო ისა. და მე ვამბობ იმას რაც არის. გერმანული ისა ინგლისური ფეხბურთი და ბრიტანული ფეხბურთი ამაში იყო ხა ამითია განმასხვავებელი რაღაცეები როცა ვლაპარაკობთ ბრაზილიაში არის თქვა რაღაცა პანტერის მოძრაობები რაღაცა და აქ არის ეს სიხის ტეცარი აქ სიხის ჩაწოდება და ეს მიწოლა და ეხა იცი მან უნდა ფეხით თამაში და უნდა გამოსვლა რომელიც არ არის მისი საუკეთესო ხარე და
ამიტომ მე მაგალითად მერჩინო რომ ობლაკის მაგერად რო წასულიყო ო მაშინ კაი შანსი იყო და ჩემი გამოვნები და ლიგასაც მიჩვეული იყო კარგი ჩემი გემოვნებით ეგ აჯობებდა მაგრამ ნუ ხა ვერტბანკნას რო ხო მე დარწმუნებული მაგრამ ისეთი ხასიათია დავაფასოთ რომ არ შეუშინდა ისეთი ხასიათი აქვს არა რა თქმა უნდა ეგ არის მაჩვენებელი ისეთი ხასიათი აქვს მას ისეთი მებრძოლი ხასიათი აქვს როგორ ხარ იმაში რაფე ვალენსიაში წავიდა მეორე გუნდის მესამე მეკარედ თუ მესამე გუნდის მეორე მეკარს რაღაცა მოკლედ საერთოდ ხვევით რა და იქიდან უცბად შანსები სილესენი გახდა ის საწყალის კაცი მე ვიყავი თვითონ ამარო ბოლო თამაში ითამაშა მე და გიგა ვიყავით განცაზე ის გარდაიცვალა ხო ძნელი რო იყო არა ზარ გარბარგები ამისი გამომშვიდა ბოლო საშინაო თამაში იყო მისი და ეს ერთად ვერ გააცილეს იმიტომ რომ დაამთხვია მან რა ქვია მესამე მეკარედ ქცეულმა რა იყო ეს დონაფიუკი რაღაცისა მესამე მეკარე რომელიც სილესანი ხო გაუშვა იმაში ჰოლანდიაში და მე კიდე სასწავლდაცა და კიდე ყავდათ მაგ დომენიკი კი და ხო და ის გააცილეს ხაომე იმას იტირა თვითონაც ყველა იმიტომ რომ იმას არ უთამაშია საერთოდ ესაც ჩავიდა მაგრამ ვეტერანი იყო ის მე მგონი ვეტერანი გახდებოდა და კიდე მაგას გაუთეთრა ამან ახლა იმიტომ რომ იმას უნდოდა თამაში ხო და არსად არ ათამაშა ყველგან ეს რო დადგა კარში საწყალის ხაომე წავიდა უწევდა ამას თამაში ვალენსია კაი დაცვით არ გამოერჩეოდა და ამან ისეთი თამაშები გამოიღო იქ რა ამდენი იმაზე 0-ზე უკვე 0-ზე იმისი რა ქვია შრალად შენახული თამაშები ვალენსიაში რომელსაც დაცვა არ აყავს შენ თქმის არ იყო და არ ყავდა ხო სარეკორდო მაჩვენებელი გქონდა მოიცედა გახდა კიდეც ქართველი ჟურნალისტების გამოკითხვის შედეგად საუკეთესო ფეხბურთელი ხო ამიტომ მისი ხასიათიდან გამომდინარე და მისი ბრძოლის უნარიანობიდან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ აქაც გამოაჩენს თავის იმას მაგრამ ეხლა ფაქტია რომ ცუდად დაემთხვა რა ეს ლივერპულის გონზე არ არის გუნდი და მანდამაც მაშინ დაინტრა ეს ალისონი და აღარ ახსოვთ ეხლა რომ ალისონმა ყველა ტურში ორი გოლი გაუშვა ის რა მე ვიყავი როგორ სამი კი კარგი ეხლა წავიდეთ რახან ესპანეთი ვახსენეთ მოდი ერთ კლასიკოსებს კითხავთ მოსაზრებას ნუ ჩემი გულშემატკივრობის განმავლობაში ისეთი ელ კლასიკოები მაქვს და ნახე მეც და თქვენს ეს იყო ძალიან კაი თამაში მე ძალიან მომეწონა ეს თამაში და ტრადიციულად რა ეს დაპირისპირება როგორც ამ გუნდებს ძულთ ერთმანეთი აი ეგ სიძულვილი ეგეთი უნდა რა აშაყირებდა თუ რაღაც თასო მომღიმარი აკეთებდა ამ ყველაფერს მომღიმარდა ხო რასაც უნდა და იმას აკეთებდა რა რაც ჩაფიქრებული ქონდა იმ მომენტში ზუსტად და გადაწყვეტილებას ღებულობდა სწრაფად და ასრულებდა ყველაფერს და ამ კომპონენტში მე მგონი მესისაც ჯობდა ბიძინა არ გეწყინოს ახლა შედორე საერთო ჯამში რომ იმას სასწაულები ახლა ის გოლებიც გვახსოვს და ყველაფერი მაგრამ აი ემოციურ ფეთქებად რაღაცა ქონდა მომენტებში ეფექტურობებში ჯობდა რა აი უფრო ხანგრძლივ ვადაში რო გაეკეთებინა ეს ყველაფერი იმაჩნია რომ ისეც ხო ტოპია მაგრამ იქნებოდა ვადაზეა მიშა აგებული ვარსკვლავობა მასე კინკლაძეს რო უფრო ხანგრძლივ ვადაში ეთამაშა ის რაც ითამაშა ნახევარი სეზონი თუ ერთი სეზონი სიტის შემადგენლობაში და დღემდე ახსოვთ იქ და ლეგენდებში ეძახიან და ეგრო ეთამაშა მაგას 3 წელი რა ვიცი ერთი 3 ოქროს მოიგებდა ეკნებოდა მაგას ძალიან საინტერესოდ ისაუბრა კლოპმა მესიზე სხვათა შორის მაგრა კურსით რომ მესიო მოედანზე ხო რადონეზე ჩანდაოდა მოედნის მიღმა ქრებოდა თამაშიო დამთავრდებოდა ანუ რა იგულისხმე იცი რომ მე მესი არ წვეულებაზე მინახიაო და ეხა ხამის ბარ ცხოვრების წესზე ისაუბრა ანუ რა ოჯახი როგორი მეოჯახე რეჟიმი 100%-იანი პროფესიონალი ფეხბურთით და ეს მაგან მოიტანა ეს ხანგრძლივი ჰეტრიკებს აკეთებს მე სპორტსმენი ვიცი რეჟიმი და შრომელი და ესერად რო იქცევა მაგრამ თქვენ არგენტინელებს სრულიად განსხვავებული ვარსკვლავის და კიდე რომელი ჯობი ეს კამათი გაგრძელდება უსასრულოდ და მე აი ეს რეჟიმი რო საერთოდ არ იცოდა ეგ სიტყვა რას ნიშნავდა ის უფრო მომწონდა ფეხბურთელად
ყველაზე ოლგას ხოინზე ლაპარაკობ ეხლა. ოლგას ხოინზე იცი სამიზეს ლაპარაკობ. რაშორსო არია რო ეხლა. ერთადერთი რამ რომ ნიჭი როცა გაქვს, შესაძლოა უფრო მეტი შეგეძლოს, მაგრამ ის ნიჭი ხანდახან რაღაც დარღვევებს მიუხედავად გაძლევს საშუალებას, რომ იყო ტოპ ვარსკვლავი. ეხლა მესი მარადონა მართვა, კუსტურიცას არ ეუნება, მე რომ ნარკომანი არ ყოფილიყავი, წარმოგიდგენიათ რა ფეხბურთს ვითამაშებდიო, გეგონება ისე ვერ ითამაშა, მაგრამ კიდე უფრო რაღაცას ვიზავდიო, ხო და. ხო, არა, მე მგონი გადარჩენილები ვართ, იმიტომ რომ მაგასო კიდე უფრო მეტად ეთამაშა რაღაცას, ჩვენ ალბათ ამას ვერ გადავიტანდეთ, იმიტომ რომ ისედაც ისე გვახსოვს ყველაფერი. არგენტინა ვერ გადაიტანა, ერთად გამოაცხადა და ლოცულობენ მარადონაზე. უბრალოდ ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა ვინმე ისე არ გაიგოს, ყველაფერს უნდა მოაყოლო ინსტრუქცია, რომ რეჟიმის დამღები ფეხბურთელები უფრო მიყვარს, მაგრამ ყოფილან ქართველებიც ეხლა აღარ ჩამოვთვლი და უცხოელებიც ისეთი რომლებიც ცოტა წყალად ყოფილან ამ კუთხით, მაგრამ უთამაშია დიდი სპორტი. აი მესხი მეტრებელზე რო დღემდე მიდის კამათი, ხო? მესხი იყო აბსოლუტურად ამოვარნილი ამ რეჟიმის იმი მარწუხებიდან და მეტრეველი ამის საპირისპირო იყო აბსოლუტურად და რეჟიმისტი და ის, მაგრამ ორივე მოდი ახლა ერთ რაღაცას იცი რა ამას რო დაუტოვო თან იმაში ვართ რა ქვია საიტნოტში იმიტომ რომ ლაივი იწყება ჩემზე ვაშა ჩემი ვამბასტენი საერთოდ ხო და მაგას გონები ამიტომ ვამბასტენზე გადავიდეთ მოდი ნახოთ 31 ოქტომბერს არის მისი დაბადება განიცვლი სამი მაშინ არბიტრაჟი ხო და გუში მარადონასი იყო და იმიტომ დაბარაკობთ ამდენს ხო მაგრამ ევროპის ჩემპიონატი ახლა ევროპის ჩემპიონატიდან ვაჩვენებ ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ საერთოდ დიდი გადაცემები აი ეს რუბრიკა აუცილებლად გვექნება გახსენება კარგი ფორვარდების ან კარგი მატჩების აუცილებლად იქნება ამ ცოტა ვიზუალის რო იყოს და ამ პროექტში ამიტომ ეხლა ვნახავთ ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე აი მისი კულმინაცია რაც იყოს ანაკრებო ხო ეს იყო ევროპის ჩემპიონატი რომელიც ფაქტობრივად რომელშიც წავიდა სათადარიგო ფორვარდად იმიტომ რომ ბოსმანი იყო პირველ მატჩში ძირითადში და როდესაც SNG იყო საბჭოთა კავშირი მაშინ ვინ იყო გამოვიდა საბჭოთა კავშირის ნაკრები და ჯობდა უგებდა მერე შემოიყვანა ვამბასტენი შემოიყვანა ბოლო 20 წუთი და ისე ითამაშა რომ ის მერე ძირითადში იყო ეს არის ჰანსონ ბრეკელენი ეს არის ინგლისთან მატჩი რომელიც არ იყო ცუდი ინგლისი და აი ამ გოლმა მოახდინა სასწაული იმიტომ რომ თავის მხრივ ისეც უნიკალურია იმიტომ რომ ხშირად ვერ ნახავთ ეხლა რომარიოს მსგავსი ბრუნები ჩვენ გვინახავს მაგრამ ეს კიდე რაღაც განსხვავებული იყო მე რობსონმა აღადგინა აქ წონასწორობა ერთ-ერთი გახადა და თითქოს ამ ინგლისურს ორჯერ მოარტყა ზევსი და ხედა. ხო, მაგრამ აქ იყო ამბასტენი, რომელიც ვარსკვლავიც გაკაშკაშდა, გულიტის პასი და მე ჰეტრიკი შეასრულა საერთოდ და შეიძლება ეს არ იყო ეს ორი გოლი ისეთი როგორც ამბასტენის გოლები ბევრი ყოფილა, მაგრამ საჭირო გოლები იყო და შეაგდო. პირველი ძალიან მაგარი გოლი იყო და აუტრიალდა ეგ ორცო. ეხა ეს იყო მეორე თამაში, მეორე გოლი, რომელიც მან მეოთხე გოლი ანუ ჯამში, რომელიც მან გაიტანა, იყო გერმანიას რო გაუტანა მას კოლერს სისხლი გაუშრო. ეს ნახევარფინალია, ხო? ხო, ეს ნახევარფინალია და 74 წლის ფინალის აბსოლუტური ის იყო, რა ვქვია, რევერსი, იმიტომ რომ იქ პენალტი პირველი ამათმა შეაგდეს ჰოლანდიელებმა, მერე პენალტით გაუთანაბრეს და წინ გავიდნენ და აქაც იგივე პენალტი მათეუსმა შეასრულა, რომელიც მე ასევე ერთ რუბრიკას დავაანონსებ, მივიწყებული ფეხბურთელების გახსენება გვექნება, ხო მათეუსი არავის ახსოვს და ბევრი მეუბნება კიმიხი ჯობიაო და მეცნება ხოლმე ხა ეგეთ რაღაცას რო გავიგებ. 92 წლის ნახევარფინალი ნახონ მაშინ. 30 მსოფლიო ჩემპიონატია კაც ნათამაშები და რა ვიცი ხა და ეს იყო დასწრებაზე რა ვიცი ჩასრიალებას და რაც არ ვეძახდით მაშინდელი ჟარგონით და აუტანა ერთი შეხებით ну ესეთ რაღაცეებში მართლა ჩემპიონია
გერმანია გაამართლა რამდენიმე ფეხბურთელი არ არის ცოცხალი სამწუხაროდ. პრემე პენალტით სოფლიო ჩემპიონატი აქვს მოგებული თან მარჯვენა ფეხით დარტყმული პენალტით ესეც უცნაურია. ყველაზე რკინის კაცი ბრემე იყო და ადამიანმა. აქ ჩვენ ყავდა ჩვენი წარმომადგენელი. ვიცე-ჩემპიონია თენგიზ სულაქველიძე ევროპის. მაგრამ მე მგონი ფინალში არ უთამაშია. არ უთამაშია. არა, მე ვამბობ შეცვლაზე შევიდა რომელიღაც თამაშს. ძირითადში არც ერთ თამაში. უბრალოდ მაშინ როგორც თვითონ ახლა შინაურ საუბრებს თქვა რომ ლობანოვსკი ძალიან უყვარდა და ძირითადად გულიტი ვამბასტენი იყო ასისტი გოლი. აქ პირიქით მოხდა პირველზე ვამბასტენმა დაუგდო და გულიტმა შეაგდო რაღაც დაუნდობელი თაურით. და მე მოხდა ის რომ აი ეს გოლი. რა ქვია იმას რინუს მიხელს მე მგონი ისე აიფარა თვალებზე ხელი რომ ამის მეტი მე ფეხბურთის ყურება აღარ მინდა თქვა ისეთი რამე ვნახეო რომ ეს რა შეაგდო. ხოს ვერაფერს უკეთეს ვეღარ ვნახაო. უდაოდ ევროპის ყველა ჩემპიონატის საუკეთესო ჩემპიონატების საუკეთესო გოლი. თვითონ ფორვარდიც სოფლიოში, სოფლიო ფეხბურთის ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული ცენტრფორვარდი არის. აუცილებლად. ეხა იქ პირადი სიმპათიები არის. ეხა მე ყველას მირჩევნია ვინც მინახავს ეხა ხო გერდმიულერის აქტიური კარიერა მე არ მინახავს. ამიტომ რაღაც ფრაგმენტებით შემიძლია ვიმსჯელო. ეს კი ბრეკელენი რომელიც ვიძინავს სწორად ხო რომ პენალტებით გაუშვა მან სისხლია. კაცი აიღო ბელანოსაც აუღო იცოდა შუაში რო ურტყავდა ნასწავლი ქონდა და თითქმის არ გადა. ნამეცადინები იყო, ხო? ხო და აი ასე აღმართავს ახლა რუდგულიტი ამ პირველ და ერთადერთ ტიტულს ჰოლანდიის ნაკრების მილანის გოლები არ გაქვთ მილანში გატანილი. იცი რა, გადაცემას გავაკეთებ სპეციალურ სადაც იქნება ყველაფერი გვაქვს, მე მაგ ყველაფერი საერთოდ რაც გავუტანე და მაგ ისიც რაც ამასაც არ უნახავს და ახლა გაჩვენებთ მაგალითად მატჩი რომელშიც 5 გოლი გაიტანა ჰოლანდიის ნაკრებში, ნიდერლანდების ნაკრებს. არა, მაშინ ჰოლანდიის. მაგრამ მაშინ ჰოლანდია იყო, ეს არის კვიპროსთან და ერთ-ერთი გოლი იქნება აი მაკრატელები რაც უყარდა და როგორიც გაქონდა ხოლმე. ყველანაირი გოლი შეაგდო აქ. ხო ეს იყო ფეხბურთელი რომელსაც ვარდნაში თავით მაკრატელა ეს არის მალტა კვიპროსი კი არის ო მალტას კი ეკუთვნოდა ამათგან ფერებით მალტას ფერებით მალტა მე 12 მალტის ტურნირი მე რო მოუგო მალტის ტურნირი ხო და ვერ გავიდნენ არა კაცო საშარჩევი ამ შესარჩევიდან ვერ გავიდნენ იმიტომ რომ ესმაეთმა 12-1 მოიგო და 84 წლის ევროპაზე არ იყვნენ ამის გამო მახსოვს ეს რა იყო. ამათო რამდენი მოვი 7-ით გოლი თუ რაღაცა. ამათმა რაღაცა 9-ით თუ რაღაცა. არა 5 ერთმა გაიტანა. ყველანაირი გოლი გააქვს რა. მე ეს მახსოვს 83 ესა 81 წლის 83 წლის ახალგაზრდა მსოფლიო ჩემპიონატზე. როცა ბენი იყო, ეს იყო. კარგი იყო ბენი, გახსოვს? ბენი, მე ვეღარ ისნა, ხო. ბიძინა ამას წინათ იზაში თამაშობდა, მე გახსოვს იტყოდა. ამას წინათ უყურე და მინდა მერე ჩვენც ერთ-ერთი გადაცემა დავუთოთ ბარეზის გაცილება რო იყო მილანში. ესეთი აი უყურე? ხო, ეს სასწაული, კი. გეტებოქსს გაუტანა, აიაქსის გაიტანა. იცი რა, ესეთი დონის ვარსკვლავური მატჩი მე არ მინახავს რა. თავის ორგანიზებით, გაფორმებით და შემადგენლობით, როგორიც არის ბარეზის გაცილება, იმიტომ რომ მოვლენა იყო ხო ეს ფეხბურთელი და იქ ეხა გამოდის ყველა ეს დიდი ფეხბურთელი გამოდის აცხადებენ და კიბეებზე ჩამორბიან ზედაიარუსიდან და გადიან მოედანზე და არის აპლოდისმენტები ყველაფერი და სულ ფიქრობდი რომ აი აღარ მახსოვდა ხა ადრე კი მაგნახი ბოლო ვინ ჩამოა ხო ბოლო ხო თავარი გამოდის და აი ყველა ეს სასწაულები ჩამოვიდნენ ინგრევა იქაობა და მარკო ვამბასტენ ბოლო და ესე სანსირო ინგრევა რა ისეთი ამბავი ხდება და მანდ მე კარგი გოლიც გააქვს მაგ თამაში და ესეთი თამაშების გახსენებაც მე მგონი მაყურებელს ძალიან სიამოვნება და საკმაოდ თავდაბალი კაცი იყო ფეხბურთელობისასაც და მერეც მაგის შეძენაა ცალკე ისტორია მილანმა როგორც ბერლუსკონიმ რო გააგზავნა თავის ხალხი და
აიაქსთან და მე თვითონ აიაქსის ხალხი ყვებოდა. შოთი მოყვა ეგ მე რა არველაძემ რომ ჩავიდნენ და ესენი რომ უარის თქმა უნდათ და ისინი რომ უხსნიან რომ ჩვენ აქიდან მაგისოთ ვერ ჩავალთ ისეთმა კაცმა გამოგვაგზავნაო ასე რომ ფურცელი და რაც გინდა დაწერე და მოვიფიქრეთ თანხაო რასაც ფიქრობდით რომ უარს გვეტყოდენო თვითონ ყვებიან ეს ამსტერდამი ნიდერლანდელები რა რომ ისე თანხას წარმო დავფიქრეთ როგორ მოვიშოროთ ეხლა ეს რაღაცა დავწეროთო და გვეტყვია რომ არა და წავედითო და რაც დავწერეთო ის გაამრავლეს 3-ზეო რომ არ გადაიფიქროთო გარდა იმისა რომ ამ თანხას კი აი 3-ზე გაამრავლეს და დღესვე უნდა წავიყვანო საოცარი ფორვარდი კიდე ბერლუსკონი რომელსაც ეხა არც პოლიტიკაში არც ბიზნესში არც კიდევ რაღაც სხვა სფეროებში რო აღარ გადავიდე ადილოსებთან ურთიერთობაში არაფერი არ გაკვირვებია და არაფერი არ დაუკლია სიცოცხლის ბოლო პერიოდში როცა კითხეს რომ შენი ყველაზე წარმატებული გარიგება რა იყო ცხოვრებაშიო თქვა რომ ამბასტენი რო ვიყიდე ხო ეხლა საუბრიც არა ბათაშორის გერმანიასთან გატანილი გოლი ბოლო წუთებზე არანაკლებია ვიდრე ფინალის გოლი ურთულესი გოლია ურთულესი გოლია გერმანიასთან ძალიან მაგარი გოლი ჩვენ ეს ფორვარდზე ისინი დავა იმას აქვს და გვარდიოლას გაუგზავნოთ კი რამდენიმე გადაცემას ვგეგმოთ ეს როგორ არის ხომ ეცი აი ესე დროს როცა არის ვთქვათ არ არის სრულწლიანი ნამდვილი წრიანები გვირჩევდი ისეთი რაღაცა გადაცემები გავაკეთო რომელსაც მე გაიმეორო რამდენჯერმე აჩვენებ რომ ვთქვათ ახალმა თაობამ იცოდეს რა ვარსკვლავებზე აი მე მაგალითად აქვე ვიტყვი რომ ძალიან მინდა და ვიძინასაც ვთხოვე უკვე რომ საერთოდ ხსენება არ არის ორგზის ოქროს ბურთის გამარჯვებული კა-ჰაინც რუმენიგესი. ბევრმა აღარც იცის ეხა ახალგაზრდა ვინ იყო რუმენიგე, რა გაუკეთებია. მარტო ერთი თამაში რო ანახო თავიდან ბოლომდე ის შეხვედრა უკვე მიხვდები ვინც არის, მაგრამ ბაიერნის ლეგენდა იყო, მე ინტერში იყო. ამ ოქროს ბურთებსაც ტყილად მაშინ არავინ არავის არ აძლევდა და ეს ფეხბურთელი რო არ გაიხსენო, იმიტომ რომ შეუძლებელია სულ რომ ახალი ეხანდელი ნაკრების ფეხბურთელები კი გასაგებია, კარგები არიან, მაგრამ იძახოს რომ აი ნოიერსნაირი მეკარე გერმანიას არ ყოლია, კიმიხისნაირი, ლამისნაირი, ვიღაცისნაირი, კიდე არ ვიცი, რუდიგერისნაირი ყავდათ ფეხბურთელები იმ დღეს უკან დაწევაზე ვფიქრობდით, ლომინაძეო რო თქვი მე სახში ვფიქრობდი, შტილიკი არ დაწიეს და ცენტრალური ნახევარმცველი იყო და გახდა ცენტრალური მათეუსიც ხო დაწიეს და ცენტრალურცველი ითამაშა რიკარდი და კუმანი რომლებიც 88-ში რო ცენტრალურცველს თამაშობენ არც ერთი არ არის კუმანი კი დარჩა მერე ცენტრალურცველთან რიკარდი აღარ იმის მერე ნახევარდაცვას თამაშობდა ისე როგორც მანამდე ასე რომ ამ წვრთნელებს ხო ამ დიდ წვრთნელებს რო აქვთ ეს მიგნებები ნუ ახალ კაცი და ჩივაძე ხო ყველა ბეკენბაუერის დაწევა დავისი მათეუსის დაწიეს, შუსტერის დაწიეს. არა, კაცო, ბეკენბაუერი დაწიეს წარმატებული მსოფლიო ჩემპიონატის მერე. ანუ 66-ში ფინალი ითამაშა. ფინალში აქ ერთ-ერთი გადაცემის დროს როცა დაპარაკობდით იმ 66-ის ფინალზე ითქვა, რომ მაშინ ვარაუდობდნენ, რომ თავარი დუელი უნდა ყოფილიყო ჩალტონი ბეკენბაუერის და არ შედგა, იმიტომ რომ იმან უფრო მაგარი თამაშა. ამას ის ფინალი ვერ ითამაშა ისე როგორც ჩალტონმა. და შემდეგ ჩემპიონატზე უკვე დგას ცენტრში და იცი რა მაშინ მოდი გერდ მიულერი ამდენჯერმე ვახსენეთ და შემპიონზე კიდე დაგიძახებთ და ეხა ამ წუთში ვეღარ ჩავეტევით დროში და მოდი ერთი 5 გოლი ვნახოთ იმისი რა ქვია გერდ მიულერის ხო ბაიერ ხო რამაზ შენგელიას და ამას საჯარიმოში რამაზიც ძალიან მაგარი ფანტასტიკური კარგი მოდი შემოგვიყვეს კარგი ბატონო. რამოდენიმე ეპიზოდი გვაქვს, ნუ ნიდერლანდებში იყო. იქ კლასიკოც არის, რა თქმა უნდა. ნიდერლანდებში იყო ესეთი დერბი, იქაური, ფეინორდი PSV, და ლუკას. ეს ბოძები რამენაირად რომ მოახერხა. იმაში საიბაროს გონდა გაჭეჩემოს იყავს ხამო და მივიყვარო და გადავხერხო. აი რავი ნახოთ ახლოდან. გაწია, გამოწია. ხელი აბა რა ქნა ეხა. იცი რა ამაზე რა მაქვს. ჩემი აზრი მაქვს. საიბაროს აი როგორი კონტაქტია დასაშვები, რო თქვა
თქვა რომ არის ჯარი. აი აქედან მე დარღვევას ვერ ხედავ რა. ვერ ხედავ? ხერა, იმიტომ რომ ჯერ ერთი აქ ეხა მცველმა არა იცი შეხება იყო, მაგრამ იმას ზედმეტად გააყო. ამაში ანუ ამ რაკურსით საერთოდ ხო, ანუ ჩვენ ხელისკვრა გავიხსენოთ ჰალანდის გოლი რო ეხა ბოლოს ბურთიან მცველიან მეგარე სამი კაცი აი ეს არის ხელისკვრა. ერთი სამი მაყურებელიც მეაყოლა. კი, აი შევადაროთ ეხლა ხო? ნუ აბსოლუტურად ლევანს ვეთანხმები რომ ორ თავბრძოლა გარკვეული არის ეხა აი კონტაქტი, მაგრამ გამოკვეთილი დარღვევა გოლი რო არ ჩათვალო, თან ესეთი გოლი ეხა რაღაცა ძალიან გამოკვეთილი დარღვევა უნდა იყოს, ან ფეხის დადებით, ან რაღაცა თან ბურთისთვის იბძვის და თან ამისია ის ბურთიც რა. ის მცველი ცდილობს რომ შემოვიდეს და ამ რაღაცა ხელი ცოტა თავსა აი გამოკვეთილი ან ხელისკვრა, ან ფეხის დადება ან რაღაცა ისეთი აგრესიული კონტაქტი ხო არ ჩანდა და თან ხას უსმევ რას რომ ნიდერლანდებში და რაც მეც მომწონს ხოთა შორის აძლევენ საშუალებას რომ იყოს რა ცოტა როგორც პრემიერ ლიგაში რაღაცა ხო ნუ ცოტა აბძოლონ ფეხბურთელები და ამ ყველაფრის გათვალისწინებით ნუ ჩაითვალა ეს გოლი და მეც ამ ხრივ ხო არა ნუ ეხა ეს ეხა მცველს მან ასაქცევი არაფერი არ ქონდა ებძოლა იქ ბოლომდე საერთოდ არ არის ჯარიმა მან ჩაითვალა კიდევაც. აი რეალი ბარსაზე გადავიდეთ. კარგ თამაში რო უყურებ, რომ მორჩება 3 ჯარიმა ხოლმე და 4 ყვითელი. ყვითლები უფრო მეტია ხოლმე ვიდრე ჯარიმა. როგორ ახერხებენ არ ვიცი. ხო, ჯერ მიუშვებენ და მე რო ჩხუბი რო ატყდება. ხო, რეალი ბარსა დავიწყოთ. ბურთი რახან წაიღე, ამიტომ უკვე წაღებით ხო როარ შეხებოდა ბურთს მაშინ იქნება. იცი რა, თუ გინდა გავამეოროთ და იცი რა, შენ რო ბურთს პოზიცია მოუგო. აბარა, შენ რო ბურთს ფეხი მოუქნი, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ მე იქ ფეხის ჩადგმა აღარ შემიძლია? ანუ მე როგორ რატო არ შემიძლია? აი შეგიძლია ტანსაც ჩავდგავ და ფეხსაც დაბლოკვა. ფეხის დადება აბარა. ნუ დაბლოკვა ახლა აი ბურთისთვის როგორ ვიძოლო? უბრალოდ თუ ჩაყავი ფეხი არ შეიძლება, მაგრამ ბურთზე თუ წახვედი კი. აი შე ბურთს არ ეხები იმიტომ რომ ფეხი მაქვს მოკლედ ბურთს და რა ვქნა თან დაგარწმევინო? ნუ ახლა დავა ბურთში აბა მაშინ ბურთისთვის ბრძოლა როგორ შეიძლება? აი ბურთია აქ და მე და შენ როგორ უნდა ვიბრძოლოთ ამ ბურთზე? შენ რო ახლა მოიქნიე ფეხი, ამიტომ რადგან მოიქნიე ხო არ შეეხო. მაგასაც მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფრის გარდა მე თუ შენ დაგასარი ამ ბურთზე ჩადგმა და მე ამ მოკნეულ ფეხს მომარტყავ, დარღვევი შენ ხარ, მე არაფერს არ ვარ. მე თუ მოვარტყი, მე ვარ დარღვევი, ხო? მე ვფიქრობ, რომ ბურთს ვინც ბოლოს შეეხო და შეიგდო, ბურთი არის იმისი, შენ ახლა იქ წინ ხარ, უკან ხარ თუ სად ხარ, შენ შეეხები, მერეა შენი და ჩემ შეხებულ თუ გავიგდე და უნდა დავარტყა და შენ ბურთს ვერ ეხები და უბრალოდ აქ ფეხი შევამიყავი, მაშინ პენალტია რა. მე ფეხი შეყოფა სხვა რამეა, იქ ჩადგმა აქ. მეორე ეპიზოდი, ბაპეს აი ეს ეხლა რა თამაშგარე? ხელი არ იცვლება. ხო, აი ეს არის თამაშგარე? იმ ხას მე დარწმუნებული არ ვარ, რომ კუბარსენ თან კარგად არის ხაზი. ხელი ვიცია, ბარსელონა ცოლის არ არის ხელი. არა, ხელი კი მაგრამ ფეხზე არის. ხელი არა, ანუ მხარზე, ფეხზე და მხარზე, აი ნახე. ცოლის ხელი ხო ითვლება, კაცო, უკანაზე. არა, ხელი არც არ. არც ცოლის? ეს ეს არის თამაშგარე? არა, თამაშგარიდან უკვე სილუეტი უნდა იყოს მცველსა და ხო და რატო თქვი ხა? ჩვენ დაგვიმტკიცეს, მე არის სხვა გამეორება, აი 3D როგორ ხო იცი? ესე რომ შემოაბრუნებენ და რაღაც ნაწილი ბაპეს გეტრის 5G თასმა გოლია ეს არა თასმა ხო რა ეს არის გოლი 100%. ხო ეხლა აი ეს არა იმას რა ქვია ვენგერის წესი როგორც იქნება ვენგერი თვითონ იქნება კომისიის თავმჯდომარეო და იწყებენ მერე ამათ თუ დამტკიცეს ვიღაცამ უნდა დამტკიცოს მერე კიდე ვიღაცამ დამტკიცოს მერე კიდე და ბოლოს 2000 ვენგერი მაგრამ რა თქვა იცი არ ნახე მე რა გავიკითხე რა თქვა იცი რომ ეს თუ იწყებაო აი ეს პროცესიო ეხლა როგორც გააკეთეს აი ეს პროცესი თუ იწყება როგორც წესი
ხო, მაგრამ დეხაში. არა, შეიძლება სოფლიო ჩემპიონატამდე მოესწრო. ხო, ხა არის კომისია. არა, ვიღაცა იქნება არა, ვიღაცამ, არა, სოფლიო ჩემპიონატზე. ჩემპიონატზე ეს არ იქნება, მაგრამ მე გეუბნები სოფლიო ჩემპიონატამდე შეიძლება შევიდეს ზალაში, მაგრამ სოფლიო ჩემპიონატზე არაო. ზალაში შევა ნიშნავს იმას, რომ როგორც სხვადასხვა ახალი წესი ხდება და ახალგაზრდულ ტურნირებში. მე რაღაცა შემიმართავენ ფედერაციებს მაგალითად გინდა, არ გინდა ხო, შენ დათანხმდები სერია B იქნება თუ რა იქნება, ამას ნელ-ნელა შეხედავენ, გაამართლებს, არ გაამართლებს, მაგრამ გეტყვით ერთ რამეს, რომ ვენგერის წესი დროსაც იქნება მილიმეტრები ზომა, ოღონდ პირიქით. ხო, ასე რომ რამდენად რჩევნია ახალ მოცემულობა. იცი რა, მეორე ვერსიაა, რომ ის ძალიან დიდი უპირატესობა ხომ არ არის თავდამსხმელის და არის ვერსია, რომ დაუშვათ რაღაცნაირად ესე მილიმეტრები რო არ ზომოთ, აი ესეთი გოლები ჩაითვალოს რა. დაუშვათ რაღაცა, აი კორპუსის ნახევარით თუ რაღაცა საშუალო. სხეულის 50%-ზე მეტი უნდა კონდეს წინ. კომპიუტერმა დათვალოს, აი ხო არიან ეს გამოსახული სხვადასხვა ფერება და მასები რაღაცა ვიცი ხო თამაშის ახლა ყველასხარ ზურგ ჩაუთვალეს ეს გოლი ახლა ხო ზურგით იდგა და ქუსლი ქონდა აქილევსი ყო არ არის ახლა ისა აქილევსის ყველაზე სუსტი წერტილი ქუსლი იყო ხითარიანის გოლი რო არ ჩათვალეს ხო იმისი კაცო ის ერევნის ისე წვეტიანი ტუფლი თორე ცენტრთან ფეხი ქონდა გადაყოფილი იქით მხარეს და თითი ქონდა წინ და წავიდა 60 მეტრი 15 კაცი მოაწყო გაიტანა და არა ბურთის მიღებისას ცენტრთანო თითი ქონდა წინო ხო ნუ ერთ-ერთი შემაკავებელი ალბათ ეს არის ექსპერიმენტი ჩატარდება არსენ ვენგერის ეს რომელი ქვეყანას დათანხმდება და რომელი ლიგაშიც იქნება ამას შეხედავენ და მე დასკვნას გამოიწვია ზოგადად ფეხბურთი გვიყვარს გოლები რომელ შემთხვევაში უფრო მეტი გოლი გადის ხო და აი გოლია და გოლი ვნახოთ ახლა აი ხდება იდაყვისზე დაჯარიმება ფეხბურთელის, ხო? როცა ეს ფეხბურთელი ჩვენ გვიჩვენებია გაძევებებიც იდაყვისზე, როცა ეს ფეხბურთელი გზნობს კონტაქტშია უკვე ახლოს არის მოწინააღმდეგე და ახტომის დროს ან არაცდის თავიდან ხო, ნუ აი იმიტომაც უფრო ჩათვლის მომხრე ვარ მე სწორედ მეორე კიდევ მთავარი ფაქტორი ის არის რომ თვითონ ჰაუსენს რო ეთამაშა ბურთზე დაუშვათ აი ვინც რაღაც ორი კონტაქტი ხო არის ამათ ორივეს გადაახტა და მე ბელინგემი აგდებს მაგ გოლს რა და აი მაგ შემთხვევაშიც შეიძლება უფრო რაღაცა დაწვრილებით გაერჩიათ კიდევ ეს ეპიზოდი ეს გამოკვეთილი რაღაც უხეშობა არ ჩანდა და პენალტი მე ესეთი და ამიტომაც რაღაცა ეს ერთობლიობაში დაინიშნა ეს პენალტი კარგი, სამხრეთ ამერიკაში ჩვენ ნახევარფინალები ვარჩვენეთ და დღესაც გვაქვს ნახევარფინალები ფლამინგოს დაწყებაზე. მეორე ეპიზოდი. მე მგონი პენალტია. მეც მუხლი მიარტყა ფეხში. უკნიდან მუხლში და ის ეკეცება მუხლი და იმიტომ იქცევა, იმიტომ კი არა რომ ზურგზე იცი როგორი ეპიზოდია, არბიტრი დანიშნავდა ვარი და ეთანხმება, არბიტრი არ ნიშნავს და ვარი ეთანხმება. ხო, სადაო შეიძლება იყოს, მაგრამ მე ჩემი აზრით პენალტია. თავარი გადამწყვეტილება რატომაც მიიღოს ჩემის აზრით თქვით, იმიტომ რომ ფიზიკური მონაცემები იმის ფეხბურთელის ისეთია, რომ რაღაცა ეხა ეგრე ჰალანდ ვატარებელი თუ არ დაეჯახა არ წაიქცევა და აღარ მიცეთ პენალტია. არა, აქ არის მომენტები, როცა მე იმ ხელის ყველაზე თუ დანიშნა, ხელის თუ დანიშნა, კითხები არა. შენახან თქვა მართალია, არასდროს არ ყოფილა ჩემთვის. არც ერთი. სხვა დროსაც. კარგი ბოლო ეპიზოდი იყო. კარგი, დიდი მადლობა უთხრათ მაშინ სტუმრებს და დამშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. აგრძელდებოდეთ მომავალ პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს.